მშვიდობის ჰიბრიდულ რეჟიმში მყოფ საქმიან მაყურებელს ზუსტად ასეთი სტატუსი გაგვისაზღვრა საქართველოსთვის ზე ეკონომისტმა დემოკრატიის ინდექსში, რომელიც დემოკრატიის დონით საარჩევნო პროცესის მთავრობის ფუნქციონირების, პოლიტიკაში მონაწილეობისა და პოლიტიკური კულტურის მიხედვით არის განსაზღვრული. დიახ, 2017-ში 2016-თან შედარებით წინ წავიწიეთ და 167 ქვეყანას შორის 5.93 მიასედი ქულით 92 ადგილიდან 79 ადგილზე გადავინაცვლეთ, სადაც ცხოვრობთ და რაც ხდება ამ ქვეყანაში ალბათ იცით, მაგრამ თუ გაგიჩნდათ ეს კითხვა, რას ნიშნავს ეს 79 ადგილი და ჰიბრიდული რეჟიმი და მით უმეტეს ამაზე თლად ზე ეკონომისტი რო წერს, აგერ განმარტება. ჰიბრიდული რეჟიმია, როცა არჩევნები ტარდება ჰარვეზებით, ხშირად არჩევნები არ არის თავისუფალი და სამართლიანი, ადგილი აქვს ოპოზიციურ პარტიებზე და კანდიდატებზე მთავრობის ეწოლას, სერიოზული სისუსტეებია პოლიტიკურ კულტურაში, მთავრობის მუშაობაში, ადგილი აქვს კორუფციას და სუსტია კანონის უზენაესობა. სამოქალაქო საზოგადოებაც სუსტია, ზეწოლაა ჟურნალისტებზე და სასამართლო არ არის დამოუკიდებელი. საქართველოს ყველაზე დაბალი ქულა 4.29 მიასედი მთავრობის ფუნქციონირებაში აქვს. ყველაზე მაღალი ქულა 8.67 კი საარჩევნო პროცესსა და პლურალიზმში. რეიტინგში პირველ ადგილს ნორვეგია იკავებს, შემდეგ მოდის ისლანდია და შვედეთი. ბოლო 167 ადგილზე ჩრდილოეთ კორეაა, რომელსაც 1.8 მიასედი ქულა აქვს. რუსეთი 135 ადგილზეა რუანდასა და ზიმბაბვეს შორის. საქართველოს აბსოლუტური ქულა 0.2%-ით გაიზარდა, ანუ 76.2%-ამდე თუ ქულამდე. Heritage Foundation-ის 2018 წლის ეკონომიკური თავისუფლების ინდექსშიც, თუმცა ეს გაუმჯობესება არასაკმარისი აღმოჩნდა და ინდექსში საქართველოს პოზიცია გაუარესდა. ამ შედეგით საქართველოს მსოფლიოს 186 ქვეყანას შორის მე-16 ადგილი უჭირავს. ამ შემთხვევაში ქვეყნები 4 ძირითადი კრიტერიუმით ფასდება, ესენია კანონის უზენაესობა, მთავრობის სიდიდე, რეგულაციური ეფექტიანობა და საბაზრო თავისუფლება. რაც შეეხება ყველაზე თავისუფალი ეკონომიკების პირველ ხუთეულს, იგი ასე გამოიყურება: ლიდერია ჰონკონგი 90 ქულით, სინგაპური 88.8 ქულით, ახალი ზელანდია 84 ქულით, შვეიცარია და ხუთეულს ყრავს ავსტრალია 81 ქულით. ამ რეიტინგის პირველ ხუთეულში საუდის არაბეთი ნამდვილად არ არის, მაგრამ ეს ქვეყანა პირველი იქნება, სადაც 1 კილომეტრზე მაღალი კონსტრუქცია აშენდება. წითელი ზღვის სანაპიროზე ქალაქ ჯიდაში შენდება სამეფო კოშკი, რომელიც საუდის არაბეთის ახალი თავისუფალი ეკონომიკური ზონის ცენტრალური საოფისე შენობა იქნება. პროექტის საინვესტიციო ღირებულება $1.2 მილიარდია და ის 2019 წელს უნდა გაიხსნას. მისი სიმაღლე კილომეტრი და 7 მეტრი იქნება. საუდის სამეფო ოჯახი თავდაპირველად კილომეტრ 600 მეტრიანი, ანუ დაახლოებით 1 მილის სიმაღლის შენობის აშენებას მოითხოვდა, თუმცა არქიტექტორებმა პროექტის ინიციატორები დაარწმუნეს, რომ არსებული ტექნოლოგიებით და ბიუჯეტით კილომეტრ-ნახევრიანი, ანუ 1 მილის სიმაღლის შენობის აშენება შეუძლებელია. მოკლედ, შენობაში დაგეგმილია Four Seasons-ის სასტუმროს განთავსება, აპარტამენტების და საოფისე სივრცეების მოწყობა. შენობის აშენების იდეა მას შემდეგ გაჩნდა, რაც არაბეთის გაერთიანებულ საემიროებში 858 მეტრიან ბურჯ ხალიფას შენობა გაიხსნა. შენობის ბოლო სართული 637 მეტრზე იქნება და ამჯერ 400 მეტრი არის შენობის კოშკი. მას მნიშვნელოვანი პრაქტიკული გამოყენება არ ექნება, ამ ტერიტორიაზე ტელე და რადიო სარელეო სადგურები და ანძები განთავსდება. ხო, ასეთი ამბავია. მე მგონი სიმაღლეების დაპყრობასთან დაკავშირებით მარტო არ ვარ და უკვე მეხიდება დილიდან ამ ყველაფერში ანა ლაპიაშვილი.
მადლობა მას, დილა მშვიდობის. ბიზნესამბები ჩვენს მოყოლებას არ ვიცი ამ ანტენებს როგორ დაამაგრებენ, ან მოგვიანებით როგორ გაასწორებენ, მაგრამ ამასაც სხვათა შორის იფიქრეს ალბათ და გარკვეული ტექნოლოგიური სიახლეები მინდა რომ მაყურებელს მეც გაუზიარო. ფრანგულმა კომპანიამ ზაპატამ ფრინავი ჰოვერბორდის პროტოტიპი წარმოადგინა, რომელიც ფლაიბორდის ბაზაზეა შექმნილი. ამასთან დაკავშირებით ნიუტ ატლასმა გაავრცელა ინფორმაცია. ეს მოწყობილობა ზაპატა is fly სახელით არის წარმოდგენილი და ის რეაქტიული ძრავებით იქნება აღჭურვილი და ზაპატას თავისი წინამორბედი ფლაიბორდისგან განსხვავებით ორი მაღალი სახელური ექნება და მის გამოყენებას ბევრად კომფორტულსა და უსაფრთხოს გახდის, როგორც ამბობენ. 50 მეტრის სიმაღლეზე ასვლა შეუძლია, ანუ მთლად ამ ანტენებსაც ვერ შეასწორებს და 2300 მეტრის სიგრძეზე იფრენს, მაგრამ ისე თბილისის საცობების გადამკიდე დედაქალაქში გადაადგილებისთვის მე მგონი ცუდი არ უნდა იყოს. ნამდვილად რაღა დაგიმავალდა ზაპატა გუშინდელის მერე ცოტა უფრო ადრეს ძალიან ისეთი მიმზიდველი დანადგარი არის პირადად ჩემთვის გადასაადგილებელი საშუალება ფაქტია რომ ჯერჯერობით თხილობენ შეერთებულ შტატებში ტეხასში გადაღებული კადრები არის ზაპატასთან დაკავშირებით თხილობენ და მაინც წყლის მიდამოებში გადაადგილდებიან ანა თუ დააკვირდი რომ ვაი და რაღაც მაგრამ ფაქტია რომ ზაპატამ გაიარა ყველანაირი ასე ვთქვათ ტექნოლოგიური ცდები და მართლაც გამორჩეული იქნება. დაღებებზე სიარული იქნებოდა ურიგო მე მგონი. ხო ეს ამერიკიდან ჩამოსული ხალხი რაღაცას გუშინდელ დღის მერე ძალიან გააქტიურებული ხარ. მე შემიძლია დაგიდასტურო რომ მე არ მეგულება მაყურებელი, არც ერთი მაყურებელი რომელიც საქმიან დილას რა ვიცი 1000 თუ უფრო მაღალი მეტრზე დამონტაჟებული ანტენით ადევნებს და ხალხს და მიწაზე მყარად მდგარ და საქმიან ხალხს კი შემოანა მე მგონი დროა უკვე ჩვენი სტუმრების და რესპონდენტების ვინაობა რეგ-თაიმით გავაცნოთ. ექვსთებერვალს დილას საქმიანად იწყებენ ევა ბოჭორიშვილი, გიორგი გახელაძე, თინათინ სტამბოლიშვილი. დილიდან ვადუღებთ სტუდიაში მერაბ ფოლადაშვილთან ერთად. მაია სიდემონიძე შალვა ალავერდაშვილს უმასპინძლებს. დილა უნდა იყოს საქმიანი. იმედია მოკლე ანონსი და არაჩვეულებრივი რეგ-თაიმი საკმარისი იყო იმისთვის რომ მომდევნო 2 საათნახევრის განმავლობაში მინიმუმ საქმიანად ტევე პირველთან ერთად გაატაროთ მთელი დღე, მით უმეტეს ამ არხზე არის ყველა ფერი, რაც თქვენ გჭირდებათ. არ არის აუცილებელი ტელევიზორთან, ისედაც მობილური ინტერნეტსაც მიეძალეთ, შეგიძლიათ ბოლო 5 წლის განმავლობაში მობილური ინტერნეტის მომხმარებელთა რაოდენობა გაორმაგდა და სამაგიეროდ იკლებს მოკლე ტექსტური შეტყობინებების, ეგრეთ წოდებული მესიჯების პოპულარობა, მაგალითისთვის 2017 წლის დეკემბერში აბონენტებმა წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 100 მილიონით ნაკლები მოკლე ტექსტური შეტყობინება დააგზავნეს ჯამში 297 მილიონი, რაც თითქმის 25%-იან კლებას ნიშნავს, 24%-ია რეალურად კლება. 2013 წელს აბონენტების მიერ გაგზავნილმა მესიჯებმა, ანუ SMS-ებმა 5 მილიარდ 572 ერთეული შეადგინა, გასულ წელს კი მილიარდ ნახევრით ნაკლები. ანა, ბოლოს შენ როდის გააგზავნე SMS-ი? არ მახსოვს, ნამდვილად, თუმცა სტატისტიკა პირადი გადმოსახედიდან სრულად რეალისტურად მეჩვენება, რამდენიმე წელია და ალბათ ბევრი ჩვენი მაყურებელიც მობილური ინტერნეტის დახმარებით კომუნიკაციისათვის მაქსიმუმ რამდენიმე მესენჯერს ერთდროულად იყენებს და არა მოკლე ტექსტურ შეტყობინებას, უპირატესობას მაინც ინტერნეტით კომუნიკაციას ვამჯობინებთ, მე მგონი ჩვენს რეალობაში. ხო, მობილური კომპანიები ამ რეალობას თავადაც ხედავენ და ბოლო ანგარიშებით 2017 წლის განმავლობაში აბონენტებმა 60 მილიონი ტერაბაიტი მოცულობის ინტერნეტი გამოიყენეს, მოიხმარეს არამხოლოდ ინტერნეტის ჯამში კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისიის მონაცემებით 12 თვის შემოსავლები მობილური კომპანიების მიხედვით შემდეგია. წინა პოზიციაზეა მაგთი, რომლის მონაგარი 206 მილიონ 800.000 ლარია, ჯეოსელი 165 მილიონი ლარით, ვიონი საქართველო ეს გახლავთ ბილაინი 74 მილიონ 600.000 ლარი, სილქნეთი 1,39,000, ჯი-მობაილი 126,500 ლარით.
დეკემბერში მაინც მე მგონი ანა ყველაზე მეტი შემოსავალი მაქტიკომმა მიიღო, ხო? და აქედან შეგვიძლია ვთქვათ, რომ მისი ჯამი იყო 17,820,197 ლარი. მას უკვე ჯეოსელი მოსდევს, ჯერ სხვა მონაცემები პრინციპში არ არის ამ შემთხვევაში დაჯამებული, თუმცა კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისია ამბობს, რომ პირველ პოზიციას აქაც მაქტი ინარჩუნებს, მას მოსდევს ჯეოსელი 13,998,329 ლარი და მესამე ადგილზეა უკვე ბილაინი, რომელიც დაახლოებით 6,900,000 ლარის ფარგლებში არის. საქართველოს მობილური აბონენტების რაოდენობა კი ჯამში მიუხედავად იმისა, რომ მოსახლეობის რაოდენობა ამდენი სულაც არ არის, 5,121,912-ია. აბონენტების რაოდენობა კომპანიების მიხედვით ასე გამოიყურება. აქაც ლიდერი მაქტიკომია 1,961,171 სააბონენტო ნომრით, ანუ ამდენი აბონენტით. ჯეოსელის შემთხვევაში აბონენტების რაოდენობა 1,753,226-ია, ბილაინის შემთხვევაში 1,349,187, სილქნეთს 17,240 აბონენტი ყავს და G-Mobiles ამ ჩამონათვალიდან ყველაზე მცირე 1076. ის ფაქტი, რომ მობილური ინტერნეტის გამოყენება და ინტერნეტის საინფორმაციო წყაროდ გამოყენების მაჩვენებლები მნიშვნელოვნად იზრდება, კარგად იციან ბიზნეს სექტორის წარმომადგენლებმა, მათ შორის ხელისუფლების წევრებმაც და კახაკაძის Facebook Live-ებზე ბევრი გითქვამს და ჩვენს მოყოლებუსაც ემახსოვრება, ან შესაძლოა მიმდევრებიც არიან მისი კონკრეტული გვერდის და მუდმივად ადევნებენ თვალს იმ სიახლეებს, რომელსაც თბილისის მერი პირადად გვთავაზობს. რიგ შემთხვევაში ჩვენთვისაც ინფორმაციის წყარო ხდება ხოლმე მისი სოციალური ქსელის გვერდი. ამჯერად მის მიერვე გამოცემული ბრძანება უნდა გავაცნოთ მაყურებელს, რომლის მიხედვითაც თბილისის მერია 150,000 ლარის ღირებულების Facebook-ის რეკლამის შესაძენად სახელმწიფო შეწყვეტების სააგენტოსგან ირთხოვს ნებართვას. ამ ფულით 12 Facebook გვერდის ინტენსიური დასპონსორება მოხდება, 12 გვერდის, ანუ შესაბამისად თბილისის მერის და მისი სხვადასხვა პროფილების მიხედვით ყველას თავისი გვერდი აქვს იმისათვის, რომ ინფორმაცია პროფილურად გაავრცელოს. სახელმწიფო შეწყვეტების სააგენტოსთვის გაგზავნილ მოთხოვნებში კი წერია, რომ Facebook-ი ყველაზე პოპულარული სოციალური ქსელია, რეკლამის განთავსება კი მერის საქმიანობის პოპულარიზაციას ხელს შეუწყობს. ისე რთული ამაშიც არ დაეთანხმა, იმიტომ რომ Facebook-ი ბევრისთვის არის ინფორმაციის მიღების წყარო. შესყიდვა ფინანსდება ბიუჯეტის მუხლიდან, რომელსაც ჰქვია საზოგადოებისთვის მნიშვნელოვანი ინფორმაციის გავრცელება. გეთანხმები ანა, რთული არ დაეთანხმო დედაქალაქის მერის ნარატივის იმ ნაწილს, რომელთაც სასურველი ინფორმაციის პოპულარიზებისთვის სოციალურ ქსელს ირჩევენ. საქართველოში ისედაც მწირ სარეკლამო ბაზარს თანხებს მეგობარი ცუკერბერგი თანდათან უფრო მეც წაართმევს, ან ვერ. ამასობაში რა ხდება ქართული სატელევიზიო ან სატელევიზიო სარეკლამო სივრცეში, მოდი ესე ვთქვათ, არც ისე დიდი ხნის ამბავია, რომ ტელეკომპანია იმედმა და მის ჰოლდინგში შემავალმა კომპანიებმა, საუბარია GDS-ზე და მაესტროზე, კომპანია ინტერმედია დატოვეს, რომელიც აქამდე რუსთავიორის, კომედიარხის, მარაოს, ასევე იმედის, GDS-ის და მაესტროს სარეკლამო დროს ყიდა. იმედის გადაწყვეტილების გამო ინტერმედიამ რასახითაც ის მთელი 2017 წლის განმავლობაში არსებობდა, მან მუშაობა შეწყვიტა, კომპანიის მფლობელებმა დააარსეს ახალი კომპანია, ასევე ინტერმედიას სახელით და ახლა იგი ცხადია რუსთავიორის ჰოლდინგში შემავალი კომპანიების სარეკლამო დროს გაყიდის. სარეკლამო კავშირიდან იმედის გასვლასთან დაკავშირებით net გაზეთისთვის მიცემულ ინტერვიუში რუსთავიორის გენერალურმა დირექტორმა ნიკა გვარამიამ განაცხადა, რომ ახლა იქნება სარეკლამო ბაზარზე წვავე კონკურენცია, რაც ბაზრისთვის კარგი არაა. ფიქრობ ეს გადაწყვეტილება არასწორი იყო, თუმცა ეს მათი მისაღები გადაწყვეტილებაა და ის გადაწყვეტილება მიიღეს, რომელსაც თვლიდნენ საჭიროდ. ქალების ნარატივის რეკლამირებაში ამ პლატფორმაზე არც რამე კომპანია დამჭირდება და ამჯერად ვერც შემეცილები გიორგი. სანამ გვანცალაღიძის დღევანდელ სტუმრებს გავიგებთ, მასაც რომ დააინტერესებს ისეთი ამბავი უნდა გითხრათ. ალმა-ატას მკვიდრმა ილაი დიაგილევმა გოგოს იმიჯი მოერგო და ყაზახეთის ქალთა სილამაზის კონკურსის ფინალამდე
საშუალებამდე მიაღწია. ეს არ არის ცრუ ინფორმაცია ან რაიმე თქვათ უარყოფითი ემოციის გამომწვევი, აქ სულ სხვა მიზანი იყო. 22 წლის ახალგაზრდამ მის ვირტუალ ყაზახსტანის კონკურსში მიიღო მონაწილეობა, რამდენიმე ეტაპი გაიარა და მხოლოდ ფინალში აღიარა, რომ რეალურად ის კაცია. პროფესიით მოდელმა გამორჩეული სილამაზის მაძიებლების მოტყუება, როგორც თავად განმარტა, ბუნებრივი სილამაზის და ქარიზმის პროპაგანდისთვის გადაწყვიტა. და მაინც გვანცალაღიძის ქალების ნარატივში სილამაზესთან ერთად მთავარი მისი რესპონდენტების ინტელექტი გამოცდილება და სიძლიერია და მოდით ნახოთ ვინ იქნებიან დღეს მისი სტუმრები. რადიოსადგურებში განთავსებული სარეკლამო რგოლების ოდენობა და კვლევების შედეგი 7 რადიოსადგურის 3 კვარტალი და ყველაზე მეტი წილი რეკლამის რაოდენობის ჭრილში. თამუნა ბაკურაძე, რადიო მაესტროს მარკეტინგის განყოფილების ხელმძღვანელი, ნარატივით სამშაბათს. ქალების ნარატივი Old Greenwich-დან ნიჭიერ მხატვარს სტუმრობს. მაიას რესელი, ამერიკაში მიღწეულ წარმატებასა და საინტერესო სამომავლო გეგმებზე. ასევე ხისგან შექმნილი სასიხარულო ნივთები პატარებისთვის. ნინი ჭანიძე, ესამესას დამფუძნებელი და კატო კიკაბიძე, ესამესას საზოგადოებასთან ურთიერთობის ხელმძღვანელი. ეს ქალების ნარატივია. ვანცალაღიძესთან ერთად. ისეთი ტემპია აკრეფილი დილიდან, დავფიქრდი ახლა ცოტა მუსიკალური გაფორმებაც ხო არა ამეყოლებინა ამ ყველაფერზე, თან Yamaha-მ მშვენიერი სიახლე წარუდგინა საზოგადოებას. სხვა შორის ხელოვნური ინტელექტის დახმარებით მოცეკვავის მოძრაობა მუსიკათ ითარგმნება. სხეულის მოძრაობაზე მიბმული და დაკავშირებული ჰანგები ორკესტრსაც მშვენივრად ეწყობა. რასო ვიდეოა? ხო, ხელოვნური ინტელექტის შესაძლებლობებს ამ შემთხვევაში ანა ზღვარი ნამდვილად არა აქვს. და ერთი კარგი ინფორმაცია მეც მაქვს, სწორედ ამ სფეროდან იაპონურმა კომპანიამ Nissan-ის ინჟინერებმა უნიკალური ჩუსტი შექმნეს, რომელიც არც მეტი არც ნაკლები თავისით პარკინგდება. მანქანას ვერ ვაპარკინგდებ, ყოველდღიურად საღამოდე ჩუსტები პარკინგდება ბოლოს და ბოლოს. ეს ჩუსტები აღჭურვილია პატარა საბურავებით და სენსორით, რომელთა გამოყენებითაც სახლში გადაადგილებოდა და დგომა მათთვის წინასწარ შერჩეულ ადგილას დამოუკიდებლად არის შესაძლებელი და ოჯახის წევრები თუ თქვენი ჩუსტები საპარკინგო ადგილს დაიკავებენ, ეს სხვა პრობლემა ჩნდება. ჩუსტებში გამოყენებულია პროპილოტ პარკის მეთოდი, რომელსაც კომპანია ავტომობილშიც იყენებს. ინოვაციური პროდუქტის შეფასება შესაძლებელია იოკოჰამას ერთ-ერთ სასტუმროში, სადაც სტუმრებს სწორედ ასეთ სიახლეს თავაზობენ. ჩუსტი პარკი არ არის. ნუ ახლა რა გაახსენდებოდა სხვა დავით პარკის. ეს საერთოსთვის პასუხი. ჩვენ საერთოს აი სიტი პარკი სად არისო? აგერ აი ნახეთ. როგორ მიაპარკინგა? ეს დამერწმუნეთ რაღაცა. 60 ლარი წელიწადში ნამდვილად არ ჯდება. კაცილები კომფორტულია ეს ამბავი. მეგონი ის დროა ანა დავასრულოთ დღევანდელი დღის პროლოგის ნაწილი, თორემ დავფიქრდები. მართლა დავფიქრდები რობოტი ერიკას BMG-ის გუნდის წევრობაზე. თან ძალიან სერიოზულ იმაზე ვარ. რა ვიცი, ეთეშიც თუ ვაღირსებოდი, რას ვიფიქრებდი, მაგრამ მოვისმინე ესეც. ხო, ნუ ჯერ გამოსწორების შანსი თუ არ განიხილავ, ეგ კარგია. ხო, ნუ ჯერ გამოსწორების შანსი შენს, მეც და ყველას BMG-ის გუნდის დანარჩენ წევრებს გვაქვს. რობოტი ტელეწამყვანი მუშაობას აპრილში შეუდგა. აი ამას განსაკუთრებით დემური ვერ გადაიტანს, რომელიც რა ვიცი. ერიკა ძალიან გავს ადამიანს და იაპონიის ტელევიზიაში ნიუსის წამყვანი გახდება. Daily Mail-ი წერს, რომ ჰუმანოიდი ერიკა, რომელსაც ხელოვნური საუბრის საუკეთესო სისტემა აქვს და 23 წლის ადამიანის ტოლფასი ვიზუალი, მოკლედ მისი შემქმნელის ჰიროში იშიგურუს უკაცრავად ადამიანის მსგავსი რობოტი იმდენად თბილი, დემურ და მზრუნველია, რომ შესაძლოა მალე დამოუკიდებელი გონებაც ჰქონდეს. მოკლედ Wall Street Journal-ის ცნობით, შესაძლოა ჰუმანოიდი რობოტის ხმა City Park-ისგან საზოგადოებრივი ტრანსპორტის ოპერატორების ხმების ნაცვლადაც გამოიყენონ. ნუ ძალიან დიდი ეჭვი მაქვს, რომ გვანცასაც გამოუჩნდა კონკურენტი. ამაში დავით ქართველიშვილი თუ ჩაერია, საქმე იმაშია, რომ ერიკას ხელის მოძრაობა არ შეუძლია, მაგრამ შეუძლია ამოიცნოს საიდან მოდის ხმა და ამის საშუალებით მიხვდეს ვინ სვამს შეკითხვას. ახლა დააკავშირეთ სტუდია საეთერო ხმები. მოკლედ სანამ ამერიკა იაპონიაშია
და თავის პირველ ეთერს წაიყვანს. მოდი ჩვენსაც მივხედოთ ჯობს. ევროკავშირი ქართული საწარმოების აკრედიტაციის შესაძლებლობას განიხილავს. იანვარში საქართველოს 444,000-ზე მეტი საერთაშორისო ვიზიტორი სტუმრობდა, წლიურ ჭრილში 15%-იანი ზრდა გვაქვს. თბილავი ამ შენი ახალი მოიერიშე G31 ბორა შექმნაზე მუშაობს, რომელიც იდეაში სუ 25-ის მოდერნიზებული ვერსია იქნება. ასეთი ამბებია დილიდან Pirveli-ზე. საქმიანი დილა BMG სრულად ამოქოქილია საიმისოთ, რომ თქვენი დღე მთელი 6 თვე, მთელი უკაცრავად 6 თებერვლის განმავლობაში იყოს მაქსიმალურად საქმიანი და წარმატებული. მე სწორედ ასეთ დღეს გისურვებ და ცხადია ახალი ამბებისთვის უკვე ჩემს პარტნიორს ანალაპიაშვილს ვთხოვ, რომ შეუმეხიდოს და წარუდგინოს მაყურებელს ბიზნესზე და ეკონომიკაზე ამბების პირველი კოლაჟი. და საინტერესო ამბები გვაქვს სხვათა შორის, არა მხოლოდ საქართველოსთან, არამედ მის ფარგლებს გამართული სხვადასხვა შეხვედრიდან საქართველოს შესახებ და იმ პერსპექტივის, რომელიც ქართულ ბიზნესს შეუძლია, რომ გამოიყენოს ბიზნესი ახლებით რამდენიმე წამში ვართ ეთერში. ევროკავშირი ქართული საწარმოების აკრედიტაციის შესაძლებლობის განხილვას იწყებს, რასთან დაკავშირებული პროცედურებიც უახლოეს მომავალში დაიწყება. შეთანხმება ბრიუსელში ევროკომისიაში გამართული გიორგი კვირიკაშვილისა და სესილია მალსტრომის დიალოგისას შედგა. ევროკავშირის აკრედიტაციის სტანდარტების დაკმაყოფილება კი საწარმოებს მისცემს საშუალებას საკუთარი პროდუქციის ექსპორტი ევროკავშირის ბაზარზე განახორციელონ. პრემიერ-მინისტრმა და ევროკომისარმა შეხვედრაზე ისაუბრეს საქართველოს ევროკავშირის სავაჭრო ეკონომიკურ ურთიერთობებზე, ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი სავაჭრო სივრცის შესახებ შეთანხმებით გათვალისწინებული შესაძლებლობების გამოყენებაზე და ხაზი გაუსვეს სამიმართულებით არსებულ პროგრესს. განსაკუთრებით აღინიშნა საქართველოსა და ევროკავშირს შორის არსებული მზარდი სავაჭრო დინამიკა. ის ფაქტი, რომ 2017 წლის განმავლობაში საქართველოსთან ევროკავშირის ქვეყნებში ექსპორტი 13%-ით არის გაზრდილი და ჯამში 647 მილიონი დოლარი შეადგინა. 2017 წლის განმავლობაში დაახლოებით $445 მიაღწევს. 2017 წლის განმავლობაში სავაჭრო ბრუნვა საქართველოსა და ევროკავშირს შორის 2%-ზე მეტით არის გაზრდილი და 2,844 მილიონი ამერიკული დოლარის მოცულობას გადააჭერბა. ეს მაჩვენებელი საქართველოს მთლიანი ბრუნვის დაახლოებით 27%-ია, ამბობს ვიცე-პრემიერი ეკონომიკისა და გადი განვითარების მინისტრი, რომელიც საქართველოს სამთავრობო დელეგაციის შემადგენლობაშია საქართველოს ევროკავშირის ასოცირების საბჭოს სხდომაში მონაწილეობისას. ვიცე-პრემიერის განცხადებით აღსანიშნავია, რომ საქართველოს ექსპორტი ევროკავშირში 2017 წელს 13%-ით გაზრდილ მაჩვენებელს აფიქსირებს, ნომინალში კი 647 მილიონი ამერიკული დოლარი შეადგინა. მნიშვნელოვნად არის გაზრდილი ამასთან ინდუსტრიული პროდუქციის ექსპორტიც. დიმიტრი ქუმსიშვილის ინფორმაციით 2017 წლის 9 თვის მონაცემებით ევროკავშირიდან განხორციელებულმა ინვესტიციებმა 451 მილიონ ამერიკულ დოლარს შეადგინა, რაც წინა წელთან შედარებით 6%-ით მეტია. პასიურად მიჩნეული იანვრის თვე ღვინის ექსპორტიორებისათვის აქტიურად დაიწყო. ღვინის ეროვნული სააგენტოს მონაცემებით 60 საათამდე კომპანიამ უცხოეთში 5,12 მილიონი ბოთლი ღვინო გაიტანა. ეს არის 18%-ით მეტი ვიდრე გასულ წელს. 31%-ით არის გაზრდილი შემოსავალი და ჯამში 11,400,000 დოლარს აღწევს. 24 ქვეყანას შორის ექსპორტის მატება აღსანიშნავია ყაზახეთში 100%-ით, ჰონკონგში 100%-ით, იაპონიაში 95%-იანი მატება ფიქსირდება, ლატვიაში 90%, უკრაინაში 55%-იანი ზრდა გვაქვს, რუსეთში 24%-იანი, პოლონეთში 13%-იანი, ისრაელში 12%-იანი და ნიდერლანდებში 39%-ით მატება დაფიქსირდა. ექსპორტიორი ქვეყნების პირველი ხუთეული კი ასე გამოიყურება: რუსეთი, უკრაინა, ჩინეთი, ყაზახეთი და პოლონეთი. იანვარში ექსპორტირებულია 1,60,000 ბოთლი, 9 ლიტრიანი ბრენდი და 8,200 ბოთლი ჭაჭა, ესეც 9 ლიტრიან ბოთლებზეა საუბარი.
მარტვილის მუნიციპალიტეტის სოფელ საქმიანოში კი ღვინის საწარმოს როიალ დადიანის მშენებლობა დასრულებულია და საწარმო სოფლის მეურნეობის სამინისტროს მიერ სოფლის მეურნეობის პროდუქციის გადამამუშავებელი საწარმოების თანადაფინანსების კომპონენტის პროექტის ფარგლებში დაფინანსდა. როიალ დადიანზე მშენებლობისათვის ჯამში $350,000 გრანტი და $10,000 აგროსესხია გაცემული. სამშენებლო სამუშაოები კი დაგიმ განახორციელა. 2018 წელი ტურიზმის სექტორში მზრდით დაიწყო. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ინფორმაციით იანვარში საქართველოს 454,000-ზე მეტი საერთაშორისო ვიზიტორი სტუმრობდა. წლიურ ჭრილში ზრდა 15%-იანი ფიქსირდება. მნიშვნელოვანია ისიც, რომ უფრო მეტად 23%-ით არის გაზრდილი ტურისტების რაოდენობაც და 199,476 უტოლდება, რაც 35,393-ით მეტია 2017 წლის იანვრის მაჩვენებელზე. იანვარში ყველაზე მეტი ვიზიტი აზერბაიჯანიდან არის დაფიქსირებული, მას თურქეთი მოჰყვება, შემდეგ სომხეთი, რუსეთი და ირანია. პოზიტიური ტენდენცია ასევე ევროკავშირის ქვეყნებიდანაც, საიდანაც საქართველოში ჩამოსვლების რაოდენობის ზრდის კუთხით იანვრის თვეში გამოირჩეოდა ჩეხეთი, ლატვია, გაერთიანებული სამეფო, ნიდერლანდები, ლიტვა და ასე შემდეგ. განსაკუთრებული ზრდა კი დაფიქსირდა ქუვეითიდან, აქ მაჩვენებელი 131%-იანია. საუდის არაბეთის შემთხვევაში 127%-ით გაიზარდა ვიზიტორების რაოდენობა, ირანიდან 92%-ით მეტი სტუმარი ყავდა, ისრაელიდან 77%-ით მეტი, ინდოეთიდან 48%-იანი ზრდა არის, თურქეთიდან 20% და ასე შემდეგ. ახმეტის მუნიციპალიტეტში კი ახალი ჰიდროელექტროსადგურის სამყურისწყალი 2-ის მშენებლობაა დაგეგმილი. ახმეტის მუნიციპალიტეტში მდინარე სამყურისწყალზე ჰიდროელექტროსადგურის მშენებლობის ნებართვა უკვე გაცემულია ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს ტექნიკური და სამშენებლო ზედამხედველობის სააგენტოს მიერ. ჰესი 26 მეგავატის სიმძლავრის იქნება და მას კომპანია Pirveli ააშენებს. თბილავიამშენი კი ახალი მოიერი შეთვითმფრინავის J31 ბორას შექმნაზე მუშაობს, რომელიც სულ 25-ის მოდერნიზებული ვერსია იქნება. BMG-ის თბილავიამშენის დირექტორმა ნოდარ ბერიძემ მიაწოდა ამ შესახებ ინფორმაცია და განაცხადა, რომ ეს იქნება სრულიად ახალი საბრძოლო თვითმფრინავი, რომელშიც რუსული წარმოების არც ერთი დეტალი არ იქნება გამოყენებული. ძრავის მოძიების პროცესში არიან ამ დროისათვის, მისივე თქმით, რომელიც ამერიკული ან ევროპული წარმოების უნდა იყოს. თვითმფრინავი მოთხოვნადია და მას აზიისა და აფრიკის ბაზარზე გაყიდიან. წინასწარი გეგმის მიხედვით ფასი 20-დან 25 მილიონი დოლარის ფარგლებში იქნება. საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს სამოქალაქო ავიაციის სააგენტოს მიერ აქია ჯორჯიაზე საჰაერო ხომალდის ექსპლუატანტის სერტიფიკატი და გადაყვანა გადაზიდვის მოწმობა გაიცა. ავიაკომპანიას უფლება ეძლევა 5,700 კილოგრამზე ზევით მაქსიმალური ასაფრენი მასის მქონე საჰაერო ხომალდის კომერციული ექსპლუატაცია განახორციელოს. ამ ეტაპზე აქია ჯორჯიას საკუთრებაში ერთი ერთეული საჰაერო ხომალდია, რომელთაც კომპანია ადგილობრივი სამგზავრო რეისების განხორციელებას გეგმავს. კომპანიის ბაზირების ადგილი საქართველოა. ხომალდების ექსპლუატაციისათვის აუცილებელი სერტიფიცირების პროცესის წარმატებით დასრულების შემდეგ კი სააგენტოს მიერ ავიაკომპანია უკვე ფინანსური მდგომარეობის შეფასებას განახორციელებს, რაც მგზავრთა უფლებებისა და ფრენების უსაფრთხოების დაცვის სამართლებრივი რეგულირების ახალ დამატებით მექანიზმს წარმოადგენს. შტატების ფედერალურმა სარეზერვო სისტემამ გერმანული ბანკი Deutsche Bank AG $70 მილიონი დააჯარიმა. ამერიკული მარეგულირების განცხადებით ბანკის მოვაჭრეები განაკვეთებზე მანიპულირების მოხდენას ცდილობდნენ. გერმანული ბანკი ჯარიმის გადახდაზე დათანხმდა. ეს ბლუმბერგმა გაავრცელა. ამერიკის შეერთებული შტატების საექსპორტო სასაქონლო ვაჭრობის კომისიის დასკვნით Deutsche Bank-ის მოვაჭრეები მრავალი წლის განმავლობაში ISDAFIX, რომელიც ბანკებს საპროცენტო განაკვეთის სვოპებისა და სხვა ინსტრუმენტების ღირებულების განსაზღვრაში ეხმარება, ფირმების პოზიციების სასარგებლოდ ადგენდნენ. კომისიის გამომძებლების განცხადებით ბანკის თანამშრომლები კურსის დადგენას რამდენიმე სტრატეგიის დახმარებით ცდილობდნენ, რომლის ბოროტად გამოყენებაც 2007 წლის მაისიდან 2012 წლის მაისამდე ხდებოდა. სრულიად დადგენილი კურსის შესახებ კი ინფორმაციას გიორგი გაგვაცნობს სულ რამდენიმე წამში.
დოლარი ლართან მიმართებაში გუშინაც გაუფასურდა და 1 დოლარის ფასი 2 ლარი და 46 თეთრია, გაუფასურდა ევრო 3 ლარი და 7 თეთრი ფასობს, თურქული ლირის შესაძენად კვლავ 65 თეთრი დაგჭირდებათ და ფუნტ სტერლინგის ღირებულება კი 3 ლარი და 47 თეთრია. ამასობაში საქართველოს ფინანსთა მინისტრმა მამუკა ბახტაძემ ბლუმბერგის კითხვებს ჩემო ბატონო პირდაპირ ეთერში უპასუხა. მამუკა ბახტაძეს 7 წუთიანი ინტერვიუს პარლებში სხვადასხვა მიმართულებებზე მოუწია საუბარი. მათ შორის ცხადია ეკონომიკურ ზრდაზეც საქართველოზე, როგორც აბრეშუმის გზის ნაწილსა და მის პოტენციალზე. ბლუმბერგის წამყვანებმა პირდაპირ ეთერში ლარის კურსის ბოლოდროინდელი დინამიკა ვოლატილობას აჩვენეს და საქართველოს ფინანსთა მინისტრს აუსვეს ასევე კითხვა შესაბამისად ლარის კურსის შესახებაც. რა თქმა უნდა, ლარის კურსის მერყეობა არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი გამოწვევა ჩვენი ეკონომიკისთვის, რომელიც ნაწილობრივ დაკავშირებულია დოლარიზაციის მაღალ მაჩვენებელთან. ჩვენ გვაქვს ყოვლის მომცველი და გრძელვადიანი გეგმა, რომ ვუპასუხოთ ამ გამოწვევას. თუ შეხედავთ ჩვენი რეგიონის ქვეყნების ვალუტის კურსებს, დაინახავთ, რომ ლარი არის ერთ-ერთი ყველაზე სტაბილური ვალუტა რეგიონში. იმ პოლიტიკის გათვალისწინებით, რომელიც გულისხმობს დოლარიზაციის დონის შემცირებას ჩვენს ეკონომიკაში, გვაქვს მოლოდინები იმისთვის, რომ ვთქვათ, ლარის მერყეობა მნიშვნელოვნად დაბალი იქნება. და მოდი ვნახოთ ამ ყველაფრის შემდეგ უკვე ამინდის პროგნოზი, იგი ჩვენ ლოკალურ, ასე ვთქვათ, გარემოს ეროვნულ სააგენტოს ინფორმაციებზე დაყრდნობით არის, მას სანაწარმოგიგენთ. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი. მიუხედავად იმისა, რომ თებერვალი ამედი განსაკუთრებული ვოლატილობით ამ შემთხვევაში არ გამოირჩევა და გარდამავალ სითბოს გვთავაზობს, გარემოს ეროვნული სააგენტო კატყობინებს, რომ ამინდი ძირითადად შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან მოქმედი შედარებით ცივი ჰაერის მასებისა და სამხრეთიდან მოქმედი თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით იქნება განპირობებული. დრო გამოშვებით, ღრუბლიანების მომატება ნავარაუდების, ზოგადად მცირე წვიმა და მაღალფრთაში თოვლიც. იქროლებს დასავლეთის მიმართულებიც ხარი რიგ შემთხვევებში. სოხუმში დილის საათებში მცირე წვიმა იქნება და 12 გრადუსი, ბათუმში იწვიმებს და 13 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა, ქობულეთში წვიმა ნავარაუდები და 12 გრადუსი. დილის საათებში მცირე წვიმას ვარაუდობენ ფოთში და აქ მაქსიმალური ტემპერატურა იქნება 13 გრადუსი. ქუთაისში უმეტესად უნალექოდ ჩაევრის ზღვა და 16 გრადუსი დაფიქსირდება, ზუგდიდში 15 გრადუსია მოსაოდნელი, ოზურგეთში იწვიმებს და 15 გრადუსს ველოდებით, ონში მცირე წვიმა იქნება და 8 გრადუსი, გორში 12 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა და აქაც მცირე წვიმაა მოსაოდნელი, ისევე როგორც ხოთაშორის ცხინვალში. თუმცა 1 გრადუსით ნაკლები 12 გრადუსი დაფიქსირდება. მარნეულში უმეტესად უნალექოდ ჩაევრის ზღვა და აქაც 12 გრადუსია მოსაოდნელი, რუსთავში შესაძლოა იყოს მცირე წვიმა, ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა კი 13 გრადუსი დაფიქსირდება. ახალციხეში ასევე მცირე წვიმა მოსაოდნელი და 7 გრადუსი, ბორჯომში 9 გრადუსს ვარაუდობენ, თუმცა უნალექოდ ჩაევრის ზღვა. ბაკურიანში შესაძლოა იყოს მცირე თოვლ-ჭყაპიც და 5 გრადუსი მაქსიმუმ. ახალქალაქში 2 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა, მიუხედავად იმისა, რომ უნალექოდ ჩაევრის ზღვა. სტეფანწმინდაში ასევე უნალექოდ დღე არის მოსაოდნელი და 4 გრადუსი სითბო. თელავში კი 13 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა, მაგრამ შესაძლოა დღის განმავლობაში მცირე წვიმაც არ გამოგრჩეს. თბილისში დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, შესაძლოა იყოს მცირე წვიმაც, იქროლებს ჩრდილო-დასავლეთის მიმართულების ხარი და ტემპერატურა იქნება 12 გრადუსი მაქსიმუმ. ეს არ არის ყველაფერი. თქვენ ნახეთ ძალიან ბევრი საინტერესო ამბავი. ანონსიც ნახეთ მათ შორის საქმიანი დილისაც, რომელიც გელით სულ რამდენიმე წუთში ჩვენ გვეყოლება ძალიან საინტერესო სტუმარი, კიდევ ერთ ახალ ქართულ ინოვაციურ საწარმოს და მის ხელმძღვანელს გაგაცნობთ კონკრეტულ პროდუქტთან ესად, ასე რომ დაგველოდეთ სულ რამდენიმე წუთში საქმიანი დილა იწყებს უკვე მასპინძლობას სტუმრებისა და სპიკერებისა პირდაპირ ეთერში. კიდევ ერთი ინოვაციური ქართული ნაწარმოები გაგაცნოთ. ამჯერად საუბარია ავტონომიურ ელექტროშემადუღებელ აპარატზე, რომელსაც ყველა ტიპის სამომხმარებლო მეტალის შედუღება შეუძლია. ნახოთ სიუჟეტი და შემდეგ უკვე თემაზე სტუმართან ერთად გავაგრძელებთ საუბარს, არც ექსპერიმენტებს მოგაკლებთ.
ეს არის ჩვენი კომპანიის შექმნილი შემოდგომელი აპარატი, თავისი გაბარიტებით, მასით, მსოფლიოში ანალოგს არ პოვებს. მრავალწლიანი კვლევითი სამუშაოების შემდეგ კომპანია სათ აქტიურ საწარმოო პროცესზე გადადის. მის ბაზაზე შექმნილმა ახალმა კომპანია TVM-მა ამ დროისთვის ბაზარზე 2 ელექტროშემოდუღებელი აპარატი წარმოადგინა, რომელსაც თავისი მასშტაბებისა და შესაძლებლობების გათვალისწინებით მსოფლიოში ანალოგი არ აქვს. ქართული წარმოების პროფესიონალური ელექტროშემოდუღებელი აპარატი ყველა სახის სამომხმარებლო მეტალს ატუღებს. მისი სამუშაო ხანგრძლივობა კი უწყვეტ რეჟიმში 1 საათზე მეტია. ის წარმოადგენს ეგრეთ წოდებულ კომპლექსს, შემოდუღებელი აპარატის კომპლექსს, რომელსაც გააჩნია სხვადასხვა დიამეტრების მეტალის შედუღების საშუალება. აგრეთვე მიუდგომელ ადგილებში მთელი დღე შეუძლია შეასრულოს საინჟინრო დავალებები. ელექტროენერგიის დიდ მანძილზე უსადენოდ გადაცემის მიმართულებით კომპანია სათმა მუშაობა 2012 წლიდან დაიწყო. დღესდღეობით მათ მიერ უკვე შექმნილია მოწყობილობები, რომლის საშუალებითაც ელექტროენერგიის გადაცემა 300 მეტრის დისტანციაზე ხდება. მარგი ქმედითი კოეფიციენტი კი 85%-ში ადგენს. ტექნოლოგიური განვითარების ცენტრი ასევე სხვადასხვა პროგრამული უზრუნველყოფისა და აპლიკაციების შექმნის მიმართულებით მუშაობს. იქნა შექმნილი სხვადასხვა მოდიფიკაციების ხელსაწყოები, ელექტროენერგიის უსადენო გადაცემა, სხვადასხვა პროგრამული უზრუნველყოფა აპლიკაციები და ასე შემდეგ. ჩვენ უფრო ავირჩიეთ ტექნიკური მხარე, ავირჩიეთ შეგვექმნა სხვადასხვა ნაწარმი, რომელიც მოერგებოდა როგორც საწარმოო ინდუსტრიას, ასევე იქნებოდა მოთხოვნადი და იქნებოდა ახალი. ჩვენ ვქნით ყველაზე მაღალხარისხიან პროდუქტს ამ კლასში. პირადად ჩემი ამბიცია და ჩვენი კოლექტივის ამბიცია და ამ მთელი კომპანიის ამბიცია, რომ შეიქმნას მაღალხარისხიანი ქართული პროდუქტი. აღსანიშნავია, რომ ელექტროშემოდუღებელ აპარატს სერტიფიცირების ყველა საჭირო ეტაპი უკვე გავლილი აქვს. სამომავლოდ კომპანია არსებული პროდუქციის რაოდენობრივ ზრდას და სხვა დარგის მოწყობილობების გამოშვებასაც გეგმავს. საქმიანობაში ცოტა უცნაური გარემოა. მე ძალიან სიმხთხილით ვეკიდები შემდეგ ის უმრის მარცფლობას. იმ ჩანაფიქრიდან გამომდინარე, რომელიც გიორგის აქვს. გიორგის საკადა პროფესია სიცოცხლის ამბავი არ ვიცი გამოგურა თუ არა საქმიანობაში, მაგრამ მალე გაიგებთ ამ ყოველფრის მიზეზს. მაგრამ მანამდე კიდევ უფრო ახლოს მინდა გაიცნოს ჩვენმა საქმიანმა საზოგადოებამ, მრავალრიცხოვანმა საქმიანმა საზოგადოებამ. TVM Innovation-ის დირექტორი მე ამ გადაცემაში მის მოპატიჟებამდე გავიცანი მერაბ ფოლადაშვილი, რომელიც ამ კომპანიის ხელმძღვანელი და დირექტორი გახლავთ, მე მას მივესალმები დილა მშვიდობის მერაბ და ასე რომ იმ ასე ვთქვათ ექსპერიმენტზე, რომელსაც აანონსებს და თელი დილა უშინელიდან მოყოლებული მე მგონი ლამის ექნება პატევი მერაბთან ერთად წარმოგიდგინოთ, თუმცა მანამდე ცოტა მეტი TVM Innovation-ის შესახებ. კიდევ ერთხელ დილა მშვიდობის, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. კომპანიის საქმიანობამ აი სულ დასაწყისი მაინტერესებს მე რა იდეებიდან გამომდინარე დაიწყო, რა იყო მისი დანიშნულება, როდის ამოიქოქა TVM-ი და რა იყო მისი ასე ვთქვათ დღის წესრიგი. პირველ რიგში კომპანია საათი, რომელიც სადღაც 5 წლის წინ ჩაისახა. ეს კომპანია მე შევქმენი, როდესაც სხვადასხვა კვლევებით ვიყავი დაკავებული ტექნიკურ უნივერსიტეტში. მე მსოფლიოში მოგზაურობამ თავისი კვალი დატოვა ყველაფერზე, თავისი როლი შეასრულა, რადგან საქართველოში ცოტა კი არა ძალიან ჭირს რაღაც ახალი დანერგო შეიტანო ბაზარზე, ან თუნდაც ვიღაცა დააინტერესო. ჩამოყალიბდა კომპანია, რომელიც იყო დაკავებული მხოლოდ კვლევებით. მხოლოდ კვლევებით. ჩვენი ამოცანა იყო გაგვეკეთებინა რაღაც ახალი. ჩაგვეტარებინა ამის პრეზენტაცია, გამოსულიყავით გამოფენაზე, მიგიღო რაღაც ტიტულები, აღიარებები, ჯილდოები და ასე შემდეგ. როგორ იქცა უფრო პრაქტიკულ საქმიანობად, როგორ გადაწყვიტეთ, რომ გამხდარიყო ბიზნესი? არის თუ არა ბიზნესი ეს რეალურად ჯერის მინდა გავაკეთო? რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს სფერო, ესე ვთქვათ, ძალიან ხარჯიანი სფეროა. ნებისმიერი ტექნოლოგიის დახვეწა, მიყვანა, ან თუნდაც კვლევების ჩატარება არის დაკავშირებული ძალიან დიდ ფინანსებთან. მოგეხსენებათ, რომ თანამედროვე მეცნიერება სულ მუდმივად იზრდება, სულ ძალიან დიდი სისწრაფით გარბის, ძალიან ძნელია დაეწიო ძლიერ კომპანიებს, ან თუნდაც გააკეთო ისეთი რამ, რაც უკვე იმათ არ აქვთ, ან ჩანასახში არ არის.
ამიტომ საჭიროა გვერდზე მისდევდეს რაღაც ფინანსური. თქვენ საწყის ეტაპზე უნივერსიტეტის დაფინანსებით აკეთებთ ამ კვლევებს? არა მარტო უნივერსიტეტის დაფინანსებით, ეს იყო გრანტის მოპოვების სხვადასხვა მექანიზმები, ეს იყო მეგობრებთან ერთად ჩატარებული კვლევები, რომლებმაც რაღაც შედეგი გამოიღო, ვიღაც დაინტერესდა და ასე შემდეგ. უფრო რა თქმა უნდა, ესეთი პროცესები გრანტების მიხედვით კეთდება. მაგრამ ნელ-ნელა, როდესაც იზრდება რაღაც ამბიცია, რომ შექმნა რაღაც უფრო ძლიერი, უფრო მასშტაბური, უფრო რაღაც განსხვავებული გაუმჯობესებაზე არ მაქვს საუბარი, რაღაც ახალი. ამას ჭირდება უფრო დიდი. იყო თუ არა ამოსავალი წერტილი, როდესაც სხვადასხვა ვთქვათ აღმოჩენებისათვის მუშაობდით, რომ ეს ყოფილიყო უნიკალური ისეთი, რაც მსოფლიოში არ არის. თუ იყო მცდელობები, რომ საქართველოში შექმნილიყო ანალოგები ქართული ბაზრისთვის მოგერგოთ რაიმე სახის ტექნიკა? პირველ რიგში ჩვენი ამოცანა იყო, პირადად ჩემი ამოცანა იყო ის, რომ მხოლოდ საქართველოში გავაკეთებინა. ძალიან ადვილია წასვლა უცხოეთში, რაღაც შექმნა, გააკეთო, მოაწონო ხალხს თავი დააშენო. როდესაც ჩვენ ქვეყანაში ინერგება რაღაც, მსგავსი რაღაც. ხო, ყველასთვის ძალიან ისეთი კითხვის ნიშანი ინდოს, ძალიან სერიოზული გამოწვევა, თუნდაც ეს რაც ეხლა გავაკეთეთ, ეს არის პირველი, ესე ვთქვათ, პროდუქტი. მართლა, რომელიც შეიძლება, ეს არ არის კვლევითი დონე. უკვე ეს არის შექმნილი პროდუქტი, რომელიც შეიძლება უკვე გაიგოს. გადავედით. გადავედით და მივედით კითხვამდე. ეს იყო თქვენი გამოცდილებით ნაკარნახები, რომ საჭირო არის ასეთი აპარატურის შექმნა. ჩაატარეთ ბაზარზე რაიმე სახის კვლევა, თუ იგივე მეგობრების რჩევებით, რომლებიც როგორც მივხვდი, აქტიურად იყვნენ ჩართულები, ის ადამიანები, ვინც თქვათ ამ სფეროსთან არიან კავშირში, მათი ინტერესი იყო, რომ აი სადღაც დამჭირდა და რეალურად ასეთი აპარატი არ არის და გადაწყვეტ, რომ მოდი გავაკეთოთ მაშინ. ეს როგორი მომენტია, ჩვენ ვაწარმოებდით კვლევებს სხვადასხვა მიმართულებით. ერთ-ერთი მიმართულება იყო მაღალ იმპულსური, ესე ვთქვათ, მაღალ იმპულსურ გამოხტველებთან კავშირი, ეს იყო ტრანსფორმატორები, იმპულსური გენერატორები და ასე შემდეგ. ჩვენ მქონდა ეფექტი. ეფექტი მივიღეთ, შევქმნით რაღაც გენერატორი, მოწყობილობა და ვიფიქრეთ, რაში გამოგვეყენებინა ეს, რომ არ ყოფილიყო მხოლოდ ეფექტი. ამის ბაზაზე გადავწყვიტეთ გავაკეთებინა ელექტროშემოდუღებელი აპარატი, რადგან ძალიან ძნელია ვინმემ დაიჯეროს, ეხლა თუ ვიღაც ვუთხრა თუ ავტომობილში არ მაქვს ვაჩვენო, არ ჯერა. ვაჩვენებთ, არ არის პრობლემა. იმიტომ რომ ასეთ მცირე გაბარიტებში არის აკუმულირებული პრაქტიკულად უზარმაზარი ენერგია. აი სულ ეს არის. მისი მასა სადღაც კილონახევარს იწონის. დაახლოებით. და შეუძლია ნებისმიერი სახის ელექტროდი შეადუღოს. და რამდენი წუთის განმავლობაში უწყვეტად? უწყვეტად მას შეუძლია 5-6 ელექტროდი შეადუღოს. დიდ მოდელს, რომელიც უკვე არის საწარმოო მოდელი 25-დან 30 ელექტროდამდე. ანუ ეხლა ვერ გავარკვიე, ეს რას ნიშნავს, ანუ როდესაც სამშენებლო სამუშაოები მიდის, დაახლოებით რა მასშტაბის სამუშაოზე არის საუბარი? უხეში შედარება რომ მოვიყვანო, ალბათ ამ მოწყობილობას შეუძლია მაღალსართულიანი სახლის, ესე ვთქვათ, 1-3 სართული დააკმაყოფილოს თავის მთელი მუშაობით. სრულად უწყვეტად. კი, წარმოვიდგინეთ, რომ 25 ელექტროდი რომ მარტო ჭრისთვის გამოიყენოთ, ძალიან დიდი რაოდენობა. დუღილის შემთხვევაში უფრო ნაკლები ენერგია იხარჯება და ელექტროდის რაოდენობა გაცილებით უფრო მეტია. მისი ნაწილების შესაძენად რა პროცესები და პროცედურები გაიარეთ? საქართველოს შესაძლებელი იყო მოგეძიებინათ მთელი ის მასალა, რაც ამის დამზადებას სჭირდება? რა თქმა უნდა, დღესდღეობით ელექტრული დეტალების და ელემენტარული ბაზის შეძენა მსოფლიოში ძალიან ადვილია. არსებობს ძალიან ბევრი კომპანია, რომელიც აკეთებს ამის იმპორტს, ექსპორტს და მაგის პრობლემა არის. თქვენ მიერ არის აწყობილი, თუმცა დეტალები შეიძინეთ აუცილებლად. სხვა შემთხვევაში საქართველოში არ არსებობს არც ერთი წარმოება, რომელიც ელექტრულ დეტალებს აკეთებს. რა თქმა უნდა, ჩვენ გვინდა ის ძირითადი დეტალები, რომელიც ახლა დაუშვათ შეკვეთილი გვაქვს, შევუკვეთეთ, რომ მხოლოდ ჩვენთვის გაეკეთებინათ იმ პარამეტრების და მოცულობის და
იმ მექანიკური შესაძლებლობებს, რომელიც მასშია გამოყენებული, გვინდა რომ ჩვენ თვითონ გავაკეთოთ, მაგრამ ესე ვთქვათ, შეკვეთა უფრო იაფშია. შეკვეთა უფრო იაფშია. ეგნე მეკითხოს, ანუ თვითღირებულებას შეამცირებს თუ არა იმ შემთხვევაში ეს მასშტაბების ამ მასშტაბების ამბავია, თუ მასშტაბები იყო დიდი, რა თქმა უნდა, თვითღირებულებას შეამცირებს ჩვენი წარმოება. თუ მასშტაბები წარმოების იყო არც თუ ისე დიდი, მაშინ შეკვეთა. მოთხოვნაზეა დამოკიდებული რეალურად. დღეს რამდენად არის შესაძლებელი ბაზარზე უკვე შეთავაზება გააკეთოთ, რომ სურვილებს შეგიძლიათ კილონახევარი სიმძიმის მქონე აპარატი შეიძინოთ და რაღაც 3 სართული აი 3 სართული შეუულიათ თავიდან ბოლომდე შემდუღებლებს გამოიყენონ შედარებით უფრო შედუღებისთვის ჩვენ ახლა ვაკეთებთ ზუსტად ეგეთ გამოგაბარიტების მოდელს რომელსაც უფრო მეტი რესურსი ექნება ან დაკვეთის სამებრ მაგალითად თუ არის საჭირო გერმეტული იქნება გერმეტული წყალში სამუშაოდ თუ არის საჭირო ის რომ იყოს ტენიანობისთვის გამძლე კი ბატონო იყოს დაცემისთვის გამძლე კი ბატონო ჩვენ შეგვიძლია გავაკეთოთ ანუ მე ვფიქრობ რომ ბაზარზე შესვლის კუთხით კონკურენტები საერთოდ არ ყავს ხო, თორთულია. საერთოდ არ ყავს კონკურენტები. ამიტომაც მოხდით საქმიანობაში. TVM კიდე რაღაც კითხვა აქვს დასვი. ეგ დადედა. არა, გაქვთ რა უკვე დაპატენტებული ეს ყველაფერი, ანუ ყველა პროცედურა გაიარეთ თუ არა იმისათვის რომ უკვე ბიზნესი აქტიურად გაიშვეს. ხომ მხოლოდ შეკვეთები გვინდა. მე ეს ექსპერიმენტი, რომელსაც ახლა პირდაპირ ეთერში შემოგთავაზებთ, უკვე გამოვიარე, ასე ვთქვათ, რომელიც სულაც არ არის ექსპერიმენტი. პირველად 42 წლის ასაკში, სწორედ მერაბ ფოლოდაშვილის დახმარებით, სწორედ TVM Innovation-ის დახმარებით, ჰქონდა საშუალება რამდენიმე კვირის წინ რომ დაგვეგეგმა როგორც სიუჟეტი, რომელიც თათია ჩაფიჩაძემ მოამზადა და წარმოგიდგინათ მერაბი თავის კომპანიასთან ერთად, ასევე წარმოგიდგინოთ ახლა დანადგარებით და პირდაპირ ეთერში, აი აგერ მერაბის დახმარებით, მცირედი ექსპერიმენტი ჩავატაროთ საქმიანი დილის სტუდიაში, ყოველგვარ, ასე ვთქვათ, მიერთების გარეშე ელექტროსადენებთან, ამასაც პირდაპირ ეთერში ლაივში ნახავთ, როგორ ხდება ამ აგრეგატების გამოყენება, მათი პორტაბელობა და მათი სიძლიერე. მე მგონი ჯობს რომ გადავინახოთ იქით თემაში. მე მაინც კარგად დავსავ კითხვებს მაშინ რამდენად უსაფრთხოა. მე გიპასუხებს. რამდენად უსაფრთხოა ამ ტექნოლოგიის გამოყენება და ზოგადად აქვე ხო არ დავამთავრებთ ხა ეთერს ადრიანად. ალბათ მსოფლიოში ბევრი არ არის ესეთი ხელსაწყო, რომელიც შეიძლება ითქვას 100%-ით უსაფრთხოა მისი ექსპლუატაციიდან გამოყენების. აი მე გულისხმობ იგივე, როდესაც შედუღების პროცედურები მიმდინარეობს ხოლმე სამშენებლო სამუშაოებისას, იყენებენ განსაკუთრებით დამცავ საშუალებას თვალებზე, ბავშვობაში მახსოვს რომ აფრთხილებდნენ რომ არ მეყურებინათ. ეგ როგორც იყო, ისევე რჩება. მხოლოდ აპარატს რაც შეეხება, ანუ ეს არის ელექტრონული გადმოხტვა ადამიანზე, ელექტრული შოკის ეფექტი, ელექტრული დაზიანება, აპარატის წყობიდან გამოსვლა, დეტონაცია და ამავდროულად USB-ს გააკეთეთ? ეგ მობილურში დასატენად. მარტო შედუღებისთვის არ არის. აი USB-ც კი მოიფიქრა. TVM Innovation Rules. ეს არის უფრო დიდი, ასე ვთქვათ, რადგან ისაუბრა უკვე მერაბმა, ჩვენ ამ შემთხვევაში აქ შეიძლება დაახლოებით 3 სართულთან დაკავშირებული ქალბატონებო და ბატონებო. სამუშაოს ჩატარება. სამუშაოების ჩატარება შედუღებაზე. ის, რაზეც ჩვენ ახლა შევაერთებთ, ეს იყო ის, ასე ვთქვათ, ყველაზე მცირედი, რაც კი შეიძლება რომ ყოფილიყო. მე უნდა ავიღო სათვალე აუცილებლად. ძვირფასო მაყურებლება. თუ გნებავთ? კი, აუცილებლად გნებავს. დახრილად ეს ხო? მაგრამ ჯერ მე მგონი ჯობს სათვალე გავიკეთო. ეს იღება, ესე წინ. ესეც იღება. დახრილად ესე გაახურეთ ელექტროდო. აი. ცოტა დააწყეთ. ახლა დაჭერით. სტუდიის გარშე ხო არ დავრჩებით?
შინ ახლა კიდე ისე არ ჩამოჭრა ეს კინა მერაბ რომ ამან ხო არ იმას დააზიანდეს. ეხლა მთავარი ამ ყველაფერში არის ანუ არც არანაირი თქვათ ამოქოქვა არ ჭირდება არაფერი, უბრალოდ ასე იწყებ. არა, ეხლა მთავარი რაც მინდა მერაბ რომ გავაგზავნო ჩვენო მთელი ეს ექსპერიმენტი ასე თქვათ ბოლომდე შედგეს, არის ის რომ აი ეს დანადგარი, რომელთაც მე ახლა და მერაბის დახმარებით ასე თქვათ სირედით გავჭერი, აი თავიდან ბოლომდე არის აი ეს. კაბოტონებო და ბატონებო. აი ეს არის. შედუღების თემა, შემდუღებლების თემა, მათი мотиваციის თემა სრულად არის მოხსნილი და ეს თავიდან ბოლომდე არის TVM Innovation-ის დამსახურება და მადლობა ამისთვის მერაბ ფოლადაშვილს და მის საოცარ გუნდს. მე ერთი რაც ვიცი კიდევ, რომ ეს არის მხოლოდ დასაწყისი იმ საოცარი ინოვაციებისა, რომელსაც TVM-ის გუნდი აკეთებს, რომელიც ახლა წარმოგიდგინეთ პირდაპირ ეთერში. კიდე აი რა შეიძლება რომ იყოს, ანუ კიდევ შეიძლება გადავჭრა ახლა ეს ყველაფერი. ახლა შევაერთოთ მეორე. ხოდი? ახლა ეს უფრო დიდი, ხო? კი. სარაცხნებად. აგერ. კი ბატონო. ეს სამშენებლო კომპანიებისთვის იქნება უფრო მეტად საინტერესო თუ ფიქრობთ რომ კერძო მომხმარებლებს მე ფიქრობ რომ არ არსებობს ასე ვთქვათ არც ერთი მონაკვეთი სადაც არ იქნება გამოყენებული დაწყებული სოფლის მეურნეობიდან დამთავრებული მაგრამ რა გჭირდებათ ერთი ასეთი აპარატი ხელსაწყობად ჩვენ წარმოებას ჩვენი წარმოების სიმძლავრეები ხა შეკვეთის შემთხვევაში პატარა მოდელის დასამზადებლად ერთ დღეში შეგვიძლია 100 ერთეული გამოუშვათ ანუ მარაგები გაქვთ ამ ნაწილების რეალურად ამ დროისათვის? ჩვენ ამ ეტაპზე ვმუშაობთ შეკვეთებზე. ჩვენ გვინდა რომ ავიღოთ დიდი რაოდენობის შეკვეთა, რომ წარმოება იყოს რენტაბელური. სწორად ვიმგონი. ეხა ეს არის ძალიან მაღალი სიმძლავრის რომელიც არის ძირითადად გათვლილი ესე იგი მძიმე მეტალურგიისთვის, რელსების ჭრისთვის და ასე შემდეგ. მე მგონი ის დრო ჩვენს პროდიუსერებს ხო ჩამოვიდნენ? ანუ მიხდით. კი. დავწოთ სტუდიას გასაგებია ყველაფერი. აი დავით ქართულიშვილი წუხრო სტუდიას კარგავთ. აი ესეთი საოცარი დანადგარია და კიდევ ერთი რაც შემიძლია ამ დანადგართან გითხრათ რომ იზრუნეს მესვეურებმა და გარდა იმისა რომ იგი არის პორტაბელური საიმისოთ რომ შედუღებისას არ ვიცი ულიმიტოდ თითქმის გამოიყენოთ ეს ყველაფერი მათ შორის შეგიძლიათ დატანოთ თქვენი smart ტელეფონიც და ეს ყველაფერი არის სწორედ ამ გუნდის და TVM Innovation-ის დამსახურება. ვერა წარმატებები. ძალიან გამიხარდა რომ თქვენ საქმიანი დილის ნაწილი ხართ და მე მიხარია რომ ესეთ ინოვაციებს TVM-ის და მთელი თქვენი გუნდის სახელით კიდევ ბევრჯერ წარვადგენ. მადლობა. წარმატებები და დიდი მადლობა რომ ხარ. საქმიანი დილა სულ მალე დაგიბრუნდებათ რეკლამის შემდეგ მე კიდევ ცოტა დავიმუშავებ. ახლა რომ გული გავუსწროთ მაქსიმალურად. ევროპის საინვესტიციო ბანკი საქართველოში მიწისქვეშა გასაცავის პროექტის დაფინანსებას განიხილავს. თბილისის მერია ტაქსების ლიცენზირებას და შესაბამისი დოკუმენტის გაცემას სავარაუდოდ ზაფხულიდან დაიწყებს. საქართველოს მთავრობამ საგანგებო სიტუაციების მართვის მომსახურეთა სოციალური დაცვის ღონისძიებები და შეღავათები განსაზღვრა. ევროპის საინვესტიციო ბანკი საქართველოში მიწისქვეშა გასაცავის პროექტის დაფინანსებას განიხილავს. ამის შესახებ ინფორმაცია აღნიშნულია ფინანსური ინსტიტუტის საკუთარ ოფიციალურ ვებგვერდზე გამოქვეყნებულ განცხადებაში. ევროპის საინვესტიციო ბანკი მზადყოფნას გამოთქვამს საქართველოში გასაცავის მშენებლობა 100 მილიონი დოლარი დააფინანსოს, თუმცა პროექტის განმახორციელებელი ნავთობისა და გაზის კორპორაცია დაფინანსებას მას შემდეგ მიიღებს, რაც მოლაპარაკებები მხარეებს შორის საბოლოოდ დასრულდება. როგორც პრაქტიკაშია ყველა ესეთი დიდი პროექტები ფინანსდება გარკვეულწილად საკუთარი კაპიტალით, იგივე ვსვაფერებთ ჩვენს და მონაწილეობას მიიღებენ აგრეთვე საერთაშორისო ფინანსური ინსტიტუტები, რომელთანაც მიმდინარეობს საკმაოდ ინტენსიური მოლაპარაკებები
მათ შორის ერთ-ერთი მათგანი არის ევროპის საინვესტიციო ბანკი, რომელთან საკმაოდ ასე ვთქვათ, წინწასულ ეტაპზე ვართ მოლაპარაკებების და ბანკი გამოთქვავს მზადყოფნას, ასე ვთქვათ, რომ დაფინანსდეს პროექტი მათი მხრიდან სადღაც 100 მილიონი დოლარის ოდენობით. თბილისის მერია ტაქსების ლიცენზირებას და შესაბამისი დოკუმენტის გაცემას ზაფხულიდან დაიწყებს. სავარაუდოდ საქმის კურსში მერის მოადგილე მაია ბითაძემ აღნიშნა, რომ რეფორმა რამდენიმე ეტაპად განხორციელდება და დაახლოებით 3-4 წლიან პერიოდზე გადანაწილდება. რაც შეეხება პირველი რიგის მარტივ აღრიცხვიანობას, ის უკვე უახლოეს მომავალში ამოქმედება. რეფორმა დაახლოებით 3-4 წლიანი იქნება და ეს არის რეფორმის პირველი ეტაპი, რომელიც აღრიცხვიანობას არის მიბმული. ამ შემთხვევაში აუცილებელი არ არის მაგალითად ნებართვის მოქმედების ვადა განისაზღვროს, იმიტომ რომ აქ ჩვენი მთავარი მიზანი არის არა ის, რომ ფურცლები გავცეთ მარტივად, არამედ ჩვენი მთავარი მიზანი არის, რომ შევქმნათ ბაზა თუ რა ტიპის ავტომობილებით ახორციელებენ სერვისს და რა რაოდენობის ადამიანი მიახლოებით ახორციელებს ამ სერვისს. საქართველოს ბიზნეს ომბუდსმენი ირაკლი ლექვინაძე საქართველოს შვეიცარიის ბიზნეს ასოციაციის წარმომადგენლებს შეხვდა. შეხვედრას ასოციაციის პრეზიდენტი, ასევე შვეიცარიის ელჩის მოადგილე ესწრებოდნენ. შეხვედრაზე ბიზნეს ომბუდსმენის აპარატსა და ბიზნეს ასოციაციას შორის საომავლო თანამშრომლობის პერსპექტივები განიხილეს, ასევე საუბარი ასოციაციის წევრ კომპანიებთან დაკავშირებულ მიმდინარე საკითხებსაც შეეხებოდა. პარლამენტში შრომის უსაფრთხოების შესახებ საქართველოს კანონის პროექტის განხილვა განახლდა. ჯანდაცვის კომიტეტზე დოკუმენტზე მეორე მოსმენით იმსჯელეს, თუმცა სხდომა ფაქტობრივად ჩაიშალა. ჯანდაცვის მინისტრის მოადგილის განმარტებით შეუჯერებელი საკითხები არაა პრინციპული ხასიათის და ის ძირითადად შეეხება სანქციების და ჯარიმების ოდენობას. არაოფიციალური ინფორმაციით კი ეკონომიკის სამინისტროს პოზიციაა, რომ ჯარიმები იყოს უფრო დაბალი. რაღაც მცირედი და მე კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა, მცირედი ნიუანსები არის აღნიშნულ კანონმდებლობაში, რომელიც ჩვენსა და ეკონომიკას შორის უნდა შეთანხმდეს საქმიანი სანქციების წესებზე, საქმიანი სანქციების რაოდენობაზე. ეს ყველაფერი კარგად უნდა გაითვალოს იმისათვის, რომ კანონი იყოს ქმედითი, კანონი იყოს ხარისხიანი და ჩვენ გვქონდეს საშუალება, რომ შესაბამისი ინსტიტუციური მექანიზმები ავაწყოთ. ამ ეტაპზე არის, როგორც გითხარით, ნიუანსები, არის სანქციების მექანიზმები, სანქციების ოდენობები, რამდენად ეფექტური უნდა იყოს სანქციები. ანუ რამდენი უნდა იყოს სანქცია, რომ იყოს ეფექტური აღსრულება, იმიტომ რომ ჩვენი მიზანი არ არის ბიზნესის შევიწროება, ჩვენი მიზანი არის ადამიანის უფლებების და მათ შორის შრომითი უსაფრთხოების დაცვა. საქართველოს მთავრობამ საგანგებო სიტუაციების მართვის მოსამსახურეთა სოციალური დაცვის ღონისძიებები და შეღავათები განსაზღვრა. მრავალშვილიან მოსამსახურეებს ყოველთვიური დანამატი მიეცემათ 4 შვილის მშობელს 250 ლარის ოდენობით, 5 შვილის შემთხვევაში 375 ლარის ოდენობით და 6 შვილის მშობელს 500 ლარის ოდენობით. 7 და მეტი შვილის მშობელს კი 625 ლარის დანამატი ექნება. ფულად დახმარებას მიიღებენ დაქორწინებისას 1250 ლარის ოდენობით, შვილის შეძენისასაც ანალოგიურ თანხას, ოჯახის წევრის გარდაცვალებისასაც თანხის მოცულობა იგივე იქნება. სამსახურებრივი მოვალეობის შესრულებისას სამსახურის მეხანძრე მაშვილის ჯანმრთელობის დაზიანების შემთხვევაში კი გაიცემა ფულადი დახმარება. ჯანმრთელობის მძიმე დაზიანებისას 7000 ლარის მოცულობის, ნაკლებად მძიმე დაზიანებისას 4000 ლარის ოდენობის და ჯანმრთელობის მსუბუქი დაზიანებისას 2000 ლარი. ამასთან მეხანძრე მაშვილს, რომელსაც სახელმწიფო სპეციალური წოდება მიენიჭა, სამსახურის უფროსის გადაწყვეტილებით შესაძლებელია საცხოვრებლად სარგებლობაში გადაეცეს უძრავი ქონება. ეს იყო ბიზნეს სიახლეების უკვე მეორე ნაწილი დღევანდელი ეთერისთვის. 2018 წლის პირველი თვის მონაცემებით კი ინფლაცია იყო 4.3%, საბაზისო 3-ში ადგენდა. ამასობაში ეტაპობრივად წამოგვეწევა იანვრის სასტარტო მონაცემებიც დაანჩენ მიმართულებაზე, თუმცა ეს იმას არ ნიშნავს, რომ გალტენ-ტაგარტის ანალიტიკას და ევა ბოჭორიშვილს უნდა მოვაკლდეთ, თუნდაც იმ მიმართულებით, რასაც ქვია მათი კომპეტენტური ანალიტიკა, დასკვნები, იგივე მონიტორული კომიტეტის გადაწყვეტილებაზე, იგივე GDP-ის საბოლოო მაჩვენებლებზე 2017 წელთან დაკავშირებით. მოკლედ სასაუბრო დაგვიგროვდა, თან წინა კვირას ვერ შევხვდით. ევა ბოჭორიშვილი, გალტენ-ტაგარტის მთავარი ეკონომისტი არის ჩვენთან ერთად. ევა დილამშვიდობის. მოგესალმებით. ჩვენ რამდენიმე წუთის წინ შენ უყურებდი, რომ ვადუღებდით და საბოლოოდ დავწმუნდით, რომ ჩვენი სტუდია, ჩემი და თქვენი სტუდია, ანასი და ყველასი, ვინც საქმიან
დილას უყურებს, ყველაფერს უძლებს. ასეთ ცეცხლგამძლეები ვართ. რამდენად გამძლე და განვითარებაზე არის ასე ვთქვათ ორიენტირებული საქართველოს ეკონომიკა. აი ეს მაინტერესებს ახლა შენგან დილამშვიდობის. დილამშვიდობის მოგესალმებით. განაკვეთით დავიწყოთ თუ შეიძლება უცვლელით. კი ბატონო, ანუ 31 იანვარს გაიმართა მონეტარული პოლიტიკის კომიტეტის ხდომა, სადაც განაკვეთი შეინარჩუნეს უცვლელად 7.25%-ზე. ანუ შევახსენებ მაყურებელს, რომ დეკემბერში მოხდა განაკვეთის დაწყება 25 საბაზისო პუნქტით. რაზეც ძირითადი გავლენა მოახდინა აი წლის ბოლოსკენ ოქტომბერ-ნოემბერში ლარის გაუფასურებამ და გაზარდა ინფლაციური მოლოდინები. წელს მონეტარული პოლიტიკის კომიტეტის ხდომა ჩატარდება კიდე 7-ჯერ, მომდევნო ხდომა გაიმართება 14 მარტს. ჩვენი გათვლებით წელს ინფლაცია იქნება დაახლოებით 3.3%, მიზნობრივ მაჩვენებელთან ახლოს, 3%-ია მიზნობრივი მაჩვენებელი. ეროვნული ბანკის ინფორმაციით ისინი ელოდებიან, რომ წლის პირველ თვეებში ინფლაცია ეტაპობრივად შემცირდება და წლის განმავლობაში იქნება მიზნობრივ მაჩვენებელთან ახლოს. ეხლა რა არის გამოკვეთილი, ანუ შაშან ჩვენ მქონდა 6.7%-იანი წლიური ინფლაცია, რაშიც ამ დაახლოებით 3%-ული პუნქტი იყო ერთჯერადი ფაქტორების, ანუ აქციზის ზრდის გავლენა. იქონიებს კომუნალურ გადასახადების ანუ გაზრდა, ანუ წელსაც არის ერთჯერადი ფაქტორები, მოდი ეს არის კომუნალური გადასახადები. ეროვნულ ბანკს თავის გაანგარიშებაში უწერია, რომ ამის გავლენა დაახლოებით 0.3%-ული პუნქტი იქნება, ანუ იმდენად მნიშვნელოვანი არ არის, რაც აქციზების გავლენას ჰქონდა და აგრეთვე სხვა ერთჯერადი ფაქტორი, რაც არის გამოკვეთილი, ნავთობის მსოფლიო ფასების და შარშან ზაფხულიდან, თუმცა წელს ახლა რო უყურებთ, ანუ ფასების და შენელდა და 70 დოლარის ნიშნულის კომენტ ნარჩუნდება ამ ეტაპზე. თუმცა ახლა აქ არის ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი, რადგანაც ანუ ლარის კურსს აქვს მნიშვნელოვანი გავლენა ფასებზე, წელს ჩვენი პროგნოზით თუ გახსოვთ, ლარის მნიშვნელოვან გამყარებას ველოდებით, რამაც უნდა შეამციროს ზეწოლა ფასებზე და ანუ ერთ-ერთი ფაქტორიც, რის გამოც ჩვენ ველოდებით, რომ მიზნობრივ მაჩვენებელთან ახლოს იქნება ინფლაცია, ეს არის ლარის კურსის გამყარება. იქნება თუ არა ეს მაჩვენებლები ისეთი სიმყარის, რომ შესაძლოა ვიხილოთ მონეტარული პოლიტიკის კომიტეტის შემდეგ ხდომებზე პირიქით კლება განაკვეთის. კი, ჩვენ გათვლებით ამ ეტაპზე, რადგანაც ინფლაცია სამიზნე მაჩვენებელს დაუახლოვდება, ჩვენი გათვლებით ამ წლის განმავლობაში მონეტარული პოლიტიკის განაკვეთის შემცირებას ველოდებით 7.25-დან 6.5%-მდე. ანუ ამ ეტაპზე მნიშვნელოვნად გამკაცრებული რჩება მონეტარული პოლიტიკა, ანუ შეგახსენების ჩარშან 6.5%-დან, ანუ გაიზარდა 7.25%-მდე და ანუ აღარ ხედავთ საჭიროებას, ანუ ის უზრუნველყოფს დაუბრუნდეს მათ შორის განაკვეთი, რაც ასევე მნიშვნელოვანია ეკონომიკური ზრდისთვის და მათ შორის ეროვნული ბანკის ლარიზაციის ღონისძიებებისთვის, იმიტომ რომ საპროცენტო განაკვეთები ლარში გაცემულ სესხებზე მნიშვნელოვნად განსაზღვრავს მოთხოვნას ამ სესხებზე და ანუ ჩვენი აზრით, ანუ ეს იმის გათვალისწინებთ, რომ ინფლაცია შემცირდება, ველოდებით განაკვეთის შემცირებას. ამის შესაძლებლობასაც მისცემს რეალურად ეროვნულ ბანკს ყველა ეს ფაქტორი. დიახ, ეს არის ჩვენი გათვლები ამ ეტაპზე. ევა, ეკონომიკური დაახსენეთ და პრინციპში მაგაზეც შესაბამისი სტატისტიკა უკვე გვაქვს და დაიდო. კი, ჩვენ ვიცით ახლა ამ ეტაპზე წინასწარი ინფორმაცია 4 კვარტალზე. ჯამურად ესე იგი წლის განმავლობაში ვიტყვი 4.8% დაფიქსირდა წინასწარი მონაცემებით და ეს უფრო მაღალია ვიდრე მთავრობის გათვლებით იყო და ბევრი საერთაშორისო ორგანიზაციებიც მათ შორის. კი, გადახედილი გათვლებითაც, ანუ მათ შორის IMF, მსოფლიო ბანკი, EBRD და ასე შემდეგ. თუმცა უფრო ნაკლებია ვიდრე ჩვენი პროგნოზი, ჩვენ დეკემბერში გავზარდეთ 5%-მდე. აქ ეხლა ჩვენ რას ვარაუდობთ და ჩვენ კვლავ ვინარჩუნებთ ამ ჩვენ პროგნოზს. ანუ თუ გახსოვთ, ეხლა რაც გამოაქვეყნა საქსტატმა, იქ ხაზგასმულია, რომ აი ეს ბოლო თვეებში კლება ფიქსირდება მშენებლობის დარგებში, რაც შარშანაც იგივე ხდებოდა. ანუ დეკემბერში დაფიქსირდა შარშან 2016 წელს უბრალოდ 0.3% და კვარტალურის დაიყო 1.2% და საბოლოოს რო შევხედეთ 2.8%-მდე გაზარდეს ეკონომიკური ზრდა და ამიტომ ჩვენ
ველოდებით, რომ მოხდება მეორე და მესამე გადახედვა, ეს მარტში იქნება მეორე გადახედვა, დაიდება მთლიანში და პროდუქტის მაჩვენებლები და შემდეგ ნოემბერში ან ველოდებით, რომ 5%-მდე გაიზრდება და ეკონომიკური და ამ ეტაპზე 2017 წლის კი ამ ეტაპზე საბოლოო ჩვენ ამ ეტაპზე ვინარჩუნებთ, იმიტომ რომ ეს არის ჯერჯერობით ოპერატიული ინფორმაცია და ახლა რასაც უყურებთ დეკემბერში სადაღ ნიშნებოდა და ეს არის რა თქმა უნდა სასტუმროები და რესტორნები, რასაც ტურისტული ვიზიტორების მნიშვნელოვანი ზრდა იწვევს, ზრდა ასევე იყო ოპერაციები უძრავი ქონებით და მრეწველობაში, ანუ ეს ექსპორტშიც ჩანს, რომ სამრეწველო პროდუქციის ექსპორტის მნიშვნელოვანი ზრდა იყო დეკემბერში და კლება როგორც აღნიშნა დაფიქსირდა მშენებლობაში დეკემბერში და წინა თვეებშიც წავიკითხოთ ჩვენ საქმეების რელიზები ანუ მშენებლობას გამოყოფენ და აგრეთვე შემცირება არის კომუნიკაციების და ტრანსპორტის დარგში და ახლა ამ ეტაპზე ვფიქრობთ, რომ ეს მონაცემები გადაიხედება მარტისთვის. თვითონ ახლა მეოთხე კვარტალს რო შევხედოთ, ყველაზე მაღალი და დაფიქსირდა ოქტომბერში 5.7% იყო, მე ნოემბერი იყო შედარებით შემცირებული 3.7% და დეკემბერში არის 4.7%. იმის გათვალისწინებით, რომ ხა ჩვენ ვხედავთ, რომ მნიშვნელოვანი არის საგარეო შემოსავლების და ეს ტენდენციები პოზიტიური გრძელდება, ანუ ეს არის ტურიზმი, ვაჭრობა, ფულადი გზავნილები და ეხლა რასაც უყურებთ, რომ ლარი მყარდება, ეს ერთ-ერთი განაპირობებელი არის ეს საგარეო შემოსავლების და ჩვენი ვარაუდით, ანუ ეკონომიკური და წელსაც მაღალ დონეზე შენარჩუნდება და ჩვენი გათვლებით, ანუ რომელიც დეკემბერში გავაკეთეთ, ანუ არც ამას არ ვცვლით, 2018 წელს ჩვენ ვინარჩუნებთ 5.4%-იანი ეკონომიკური 5.4 ეკონომიკური ზრდის პროგნოზს წლევანდელი წლისთვის სტარტი ეკონომიკურ ზრდის მაჩვენებელს არცე მაღალი მაჩვენებელი დაფიქსირდება იანვარში, ხო? იანვარში ჯერ არა გვაქვს, თებერვლის ბოლოს დაფიქსირდება, ანუ ერთი თვის წინასწარი მაჩვენებელი დაფიქსირდება, თებერვლის ბოლოს, ეხლა ჩვენ მქონდა იანვრის ბოლოს დეკემბრის მაჩვენებელი, ხო და იმის გათვალისწინებით, რომ ანუ ლარი მნიშვნელოვნად მყარდება, ჩვენ შეგვიძლია ვარაუდოთ, თან იანვარი არის ერთ-ერთი ყველაზე სუსტი თვე, თუმცა შარშან მაღალი ბაზა გვაქვს ეკონომიკური ზრდის, ერთ-ერთი ყველაზე სუსტი ისტორიულად რო შევხედოთ, მაშინაც კი როდესაც ეკონომიკა მნიშვნელოვნად იზრდებოდა და არ იყო ეს საგარეო შოკები, იანვარში ლარის კურსი ყოველთვის უფრო მეტად არის ხოლმე გაუფასურებული, ვიდრე დანარჩენ სხვა თვეებში და ეხლა იმის გათვალისწინებით, რომ ესეთი გამყარების ტენდენცია გვაქვს, ანუ ჩვენ ვარაუდობთ, რომ იანვარშიც ანუ ეკონომიკური დისკურსით გაგრძელდება, კი, ანუ ეს პოზიტიური ტენდენციები გაგრძელდება ეკონომიკაში. და კიდე ხა იანვრის ინფლაციაც უკვე ვიცით ჩვენ 4.3%-ია, ანუ დასაწყისში ახსენე. ანუ თებერვლიდან უკვე ველოდებით ჩვენ ინფლაციის კიდევ უფრო მეტად შემცირებას, იმიტომ რომ შარშან უკვე მაღალი ბაზა თებერვლიდან არის, 5.5% იყო შარშან თებერვალში და იმის გამო რომ ეს აქციზის ზრდის გავლენა, ანუ ფასებზე მიილევა და შესაბამისად წელს ანუ ამ აქციზურ საქონელზე ნაკლებად გაიზრდება ფასები და რომ გადავხედოთ, ანუ ძირითადად რაზე დაფიქსირდეს და ეს არის სურსათი, ალკოჰოლური სასმელები და თამბაქო, ჯანმრთელობის დაცვა და შენ რაც ახსენე, ეს არის საცხოვრებელ წყალი, ელექტროენერგია, ანუ რაც უკავშირდება ელექტროენერგიის და წყლის ტარიფის გაზრდას და ამის წლიურად აქ ფასები 4.2% არის გაზრდილი და ანუ გავლენა მთლიან ინფლაციაზე, ანუ 4.3%, რაც ჩვენ გქონდა, არის დაახლოებით 0.4%-ული პუნქტი და ეროვნული ბანკის შეფასებით ზოგადად აი ამ ადმინისტრაციული ტარიფების გავლენა მთლიან ინფლაციაზე იქნება 0.3%-ული პუნქტი. ანუ ჩვენც არ ველით, რომ ისეთივე გავლენა იქნება, როგორც მნიშვნელოვანი გავლენა, როგორც აქციზების ზრდას. ხო, ეს ისეთი ის არ არის დრამატული, თუმცა ერთ-ერთი არგუმენტად ეროვნულმა ბანკმა ხო და პრინციპში სრულიად გამართლებულად ეს ბრძანა ბატონმა გვენეტაძემ, რომ ამ ყველა ფაქტორის გათვალისწინებით, მაგრამ მე მგონია, რომ მარტიდან შეიძლება ვერ გაუგებდონ, მაგრამ წინ რამდენი ხდომა დარჩათ კიდე 6 თუ 7 წელს კიდე 7 ხო აბა მე ჩვენ პირადად ანუ ჩვენი გათვლებით მოვალით რომ უნდა შემცირდეს ანუ წინამაჩვენებელი 6.5-ს დაუბრუნდეს ხო აი მარტში უკვე ველოდებით რომ ანუ ეტაპობრივად რომ შეამციროს მარტში ამ ეტაპზე ველოდებით ანუ ბევრი მაჩვენებელი განსაზღვრავს ამას განაპირობებს ან მათ შორის ანუ რასაც ეროვნული გამოყოფს ცალსახად ეს არის ლარის კურსი და ის გამყარება რამდენად სწრაფად აისახება ფასების შემცირებაზე დიდი მადლობა მადლობა ევა ბოჭორიშვილს, მადლობა გალტენ ტაგარტის გუნდს საინტერესო და ხარისხიანი ყოველთვის ანალიტიკისთვის და თანამშრომლობისთვის. ჩვენ სულ მალე სასკოლო სახელმძღვანელოების თემით დაგიბრუნდებით.
რა წერია სკოლის სახელმძღვანელოებში, მე მგონი ღირს ამით დაინტერესება. მანამდე კი მცირედი პაუზა გავაკეთოთ, თუმცა თქვენ არა, წინ ძალიან საინტერესო ამინდის პროგნოზი გელით, რომელიც შედარებით გრძელვადიანია, მთელი 3 დღის განმავლობაში კარგი ამინდები იქნება, ან ცუდი, ამასაც ნახავთ და შემდეგ უკვე დავიწყოთ საუბარი სახელმძღვანელოების თემაზე. პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ქართული ენისა და ლიტერატურის ისტორიის და სამოქალაქო განათლების მე-19-მე-12 კლასების სახელმძღვანელოების შინაარსში ხარვეზებია გამოვლენილი. სასკოლო წიგნებში რელიგიური და ეთნიკური მრავალფეროვნების სასახლის კვლევა ტოლერანტობის და მრავალფეროვნების ინსტიტუტმა ჩაატარა. ამ კვლევის შედეგად გამოიკვეთა, რომ სახელმძღვანელოებში შეტანილი ტექსტები შეიცავს ქსენოფობიურ ჩანაწერებს. ტექსტებში ასევე გაშარჟებულია ეთნიკური ჯგუფები, რაც სტერეოტიპების გამყარებას უწყობს ხელს. BMG-ზე გამოქვეყნებული ამ ამბავის პარალელურად გუშინ Facebook-ზე მე-7 კლასელი მოსწავლის ვიდეოც გამოჩნდა სულ სხვა თემაზე და სულ სხვა მიმართულებით. რა თქმა უნდა, დავინტერესდით, რა შინაარსის იყო ეს ვიდეო. ნინი ლონგურაშვილმა მოიწია რეალურად ამ ვიდეოს ავტორი, მთავარი მონაწილე. დაინტერესდა განათლების სამინისტროს პოზიციით, მისი მშობლის პოზიციით და რა თქმა უნდა, იმ ადამიანების შეფასებებით, რომლებიც პროფილურად ჩვენზე მეტად კომპეტენტურები არიან და დავინტერესდით, იყო თუ არა შეშფოთება, რომელიც ამ მოსწავლემ დააფიქსირა და ჩვენი შეფასებები რეალურად თანხვედრაში ამ პოზიციებთან. ნინი, რა გაარკვია? დილაშიდობის ანამ მივესალმები მაყურებელს. მარიამმა სოციალურ ქსელში საჯაროდ თქვა, რომ ის პროტესტის ნიშნად ამ კონკრეტული ნაწარმოების სწავლას არ აპირებს. მეტიც თვლის, რომ მას სხვებმაც უნდა მიბაძონ. რა თქმა უნდა, დავინტერესდით, გარდა ხმამაღლა წაკითხული ამონარიდისა, რაზეა საუბარი. ეს არის ზუსტად ის წიგნი, რომლიდან ამონარიდსაც მოსწავლე გვიკითხავს. მაშინ, როცა სხვა მწერლების შედარებით მცირე მოცულობის მოთხრობებია მოსწავლების სასწავლო პროგრამაში, ამ ნაწარმოების წაკითხვის შემდეგ მეც გამიჩნდა კითხვა და ეჭვი რა პრინციპით იყო შერჩეული. ჩვენ კომენტარებით ხოვეთ ასევე მარიამის მშობლისგან, რომელიც თვლის, რომ ეს ნაწარმოები პირდაპირ უბიძგებს ამასაკის მოსწავლეებს პრაქტიკაში გამოსცადონ. ის ხერხი, რომელიც ნუგზარ შატაიძეს ავტორს მოთხრობაში აქვს აღწერილი. მერე წუპაკა აცეტონზე შეჯდა და ბოლომდე ჩაეშვა, სულ გათიშული დადიოდა. აი ახლა ეს პირდაპირ არის მოსწავლეებში პროპაგანდა. ნარკოტიკის, იმიტომ რომ ეს არის, არ ვიცი რა, საშინელება. ბავშვი გუშინ მეუბნებოდა. რაღაცას იძახის, რომ ისო, რა ქვია, გაითიშა, წებო, რა სიძახი გოგო მეთქისე გაუპრაზდი და არა დედაო გაკვეთილი მაქო და მე მაჩვენე მეთქი და წავიკითხე გავგიჟდი. ეს არის საშინელება. მე კლასელმა გადაულაპარაკა კლასელს, რომ ისა ჩვენ სხვა გაგვესინჯაო რა, ეს აცეტონი და ეს წებო მათხოვე ბიჭო. ანუ უკეთესი იქნება, რომ ცალკე წიგნი არის მე მგონი ამ ნაწარმოებზე და ვისაც დაინტერესებს წაიკითხოს და არ არის საჭირო ბავშვებს გვასწავლონ, დაგვაზეპირებინონ და მე ამაში ნიშანი დაწერონ.
რაც უნდა გასაკვირი იყოს მოსწავლის და ჩემს შეხედულებას ემთხოვა განათლების სამინისტროს პოზიციაც. სამინისტროში თვლიან, რომ ამ ტიპის მოთხრობის მე-7 კლასისათვის სწავლება ადრეა. ჩემი მთავარი კითხვა იყო ასეთი: მაშინ რა უნდა ამ მოთხრობას სავალდებულო სასწავლო პროგრამაში? განათლების სამინისტროს პასუხი არც მეტი, არც ნაკლები ასეთია. ალბათ გამორჩათ. სიმართლე გითხრათ, ნამდვილად მე-7 კლასისთვის ნამდვილად ნაადრევია ეს ნაწარმოები. ჩვენი მოსაზრება ყოველ შემთხვევაში ასეთია. ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ პედაგოგი ამ ტიპის პასაჟებს, თქვათ, სწორად განიხილავს, სწორად აწვდის, იმიტომ რომ ეს ისეთი თემაა, პრინციპში მოზარდებს ძალიან აინტერესებთ, მაგრამ აქ მთავარია როგორ წარიმართება მერე ამ საკითხის შესახებ დისკუსია. კარგი იქნებოდა თვითონ სახელმძღვანელოს ავტორიც, თქვათ, იქ შესაბამისი კითხვებით დახმარებოდა პედაგოგს, სამწუხაროდ არ არის ეს შესაბამისად გაშლილი, თუმცა ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ პედაგოგი თავისი თქვა დახელოვნებიდან გამომდინარე ამას სწორად წარმართავს. ალბათ ყველა მშრომელს ან მარიამის ასაკის მოსწავლეებს და მათ თანაკლასელებს ყველაზე მეტად განათლების სამინისტროს კომენტარი აინტერესებდა და თავისთავად მათ გვერდს ვერც ჩვენ ავუვლიდით. თუმცა მე და ჩემმა ოპერატორმა თემაზე მუშაობისას გადავწყვეტეთ სახელმძღვანელოს ერთ-ერთი ავტორისგანაც გამოგვეთხოვა კომენტარი, რა თქმა უნდა, საინტერესოა მისი პოზიციაც და ჩვენ მისგან ცალსახად სულ სხვა ინფორმაცია მივიღეთ. ეს ნაწარმოები შედის სამინისტროს მიერ შედგენილ 60%-იან სავალდებულო საკითხავ მასალაში და ის აუცილებლად უნდა შესულიყო საბაზო საფეხურის ერთ-ერთ კლასში. ტექსტში საუბარია ოკუპირებულ აფხაზეთზე. სამწუხაროა, რომ იმ ბავშვმა ვერც ოკუპირებული აფხაზეთის თემა დაინახა აქ, ვერც თავისი თანატოლი მიუსაფარი ბავშვების თემა დაინახა და დაინახა მარტო წებოთი თრობის სცენა. სანამ წებოთი თრობამდე მივიდოდა ეს ბავშვი, იქ მთელი რიგი ძალიან ისეთი ძლიერი მხატვრული პერიპეტიებია და ალბათ ისიც უნდა წაეკითხა. მე მგონი მას ეს წაკითხული არ აქვს. ის არის წიგნი და მოთხრობა, რომელიც ამ წიგნში არის ამ შემთხვევაში გახდა სწორედ დღევანდელი ჩვენი გადაცემის ერთ-ერთი ბლოკის თემა. ამ თემაზე სტუმართან ერთად გავაგრძელებთ საუბარს გიორგი გახელაძის ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის მოწვეულ პროფესორს მას მიწვევთ საქმიანი დილაში. მოგესალმებით პატარა გიორგი. ამ მოთხრობას გავეცანით და თავში როგორც აღნიშნეთ, ყურადღება მიიქცია რეალურად იმ ბავშვის ვიდეოს გამო, რომელიც სკოლის ერთ-ერთ გაკვეთილს სწორედ ამ მოთხრობაზე ამზადებდა. თქვენც იცნობთ ამ მოთხრობას, თქვენი პოზიცია მინდა მოვისმინოთ და რამდენად იზიარებთ. იცით, ნამდვილად ვიცნობ ამ წიგნებსაც და ამ სახელმძღვანელოებს და ამ მოთხრობასაც და ჩვენი კვლევა, რომელიც თქვენ თავში ახსენეთ, რომელშიც მეც მონაწილეობდი ტოლერანტობის განვითარების ინსტიტუტთან ერთად, ცოტა სხვა ფოკუსით იყო მიმართული ისი კვლევები, ჩვენ ვიკლებდით რელიგიური და ეთნიკური მრავალფეროვნების ასახვას სასკოლო სახელმძღვანელოებში და ჩვენი ყურადღება გამახვილებული იყო ამ სახელმძღვანელოსთან მიმართებაში, სწორედაც იმ ძირითად ლაიტმოტივთან, რაზეც ქალბატონმა ნანთელამ ისაუბრა. თუმცა და ასეთი ტიპის ხარვეზები ჩვენ სახელმძღვანელოებში უმეტესად არის, მაგრამ ეს მოდით ამას ასე დავარქვათ, ეს არ არის ხარვეზი, ეს არის ორი პრობლემის თანხვედრა. ერთი პრობლემა გახლავთ ჩვენ ზოგად საგანმანათლებლო სისტემაში სახელმძღვანელოების შერჩევის სისტემა, ეგრეთ წოდებული გრიფირების სისტემა, რომელიც არის ძალიან ხისტი და ესე იგი ძალიან ხისტია და არ უტოვებს კარგ მასწავლებელს და მონდომებულ მშობელსა და ბავშვს არჩევანის საშუალებას არ უტოვებს არც სკოლას და შესაბამისად ძალიან ცენტრალიზებულია, მაგრამ ეს ერთი მხარე არის. ანუ როგორ მიიღება გადაწყვეტილებები. სწორედ ამ სიხისტის გამოძახილია თქვენი ნათქვამით. თქვენ გაიგივეთ პროგრამა სახელმძღვანელოსთან. ხო, დღეს ახლა სწორედ ასეთი ვითარება გვაქვს და ქალბატონმა ეს სავალდებულო სასწავლო 60 სავალდებულო და სინამდვილეში ეს ასე არ არის. ანუ სასწავლო პროგრამა არ არის წიგნი. სასწავლო პროგრამა არის გზამკვლევის შინაარსებში. მაგის თქმა მინდა სწორედ რომ ეს ცენტრალიზებული ხისტის სისტემა, როდესაც მცირეთა ჯგუფი, დავარქვათ ექსპერტები, რომ დაადგენენ რა უნდა ისწავლებოდეს, კონკრეტულად რა შინაარსები უნდა ისწავლდეს, კონკრეტულად რა ნაწარმოებები უნდა ისწავლებოდეს, აიგივებს პროგრამას სახელმძღვანელოსთან, რაც არის ჩვენი პოსტსაბჭოთა მემკვიდრეობა საგანმანათლებლო სისტემის და ამ ინერციიდან ვერ გამოვედით. ეს ერთი. მეორე საქმე არის და მეორე პრობლემა გახლავთ უკვე
შემდგენელების და შედგენის და მასზე ხო მისი აღიარების პრობლემა რა სახის ასე ვთქვათ ინფორმაციას, რა შინაარსებს, რა ლიტერატურას გავხდით, ესე იგი სავალდებულოსა და ხელმისაწვდომს მოსწავლეებისათვის. ამ კონკრეტულ მოთხრობასთან მიმართებაში არ გეტყვით, მაგრამ აი იმ კვლევის საფუძველზე ნამდვილად გვაქვს ძალიან დიდი შესაბამებით წმინდა აკადემიური ხასიათისაც, აღარ ვლაპარაკობ დამოკიდებულებით ხასიათზე, ხო, როდესაც ეთნოცენტრიზმის, ქსენოფობიის, საერთოდ სიძულვილის ენა გამოიყენება სახელმძღვანელოებში, არა მარტო ქართული ენისა და ლიტერატურის, არამედ საზოგადოებრივი მეცნიერების სახელმძღვანელოებშიც. და კიდევ უფრო მთავარი არის ის, რაც აქ თქვენი სიუჟეტიდანაც იკვეთება, ხო? ესე იგი, რაზეა აქცენტი გაკეთებული შემდგენელის თვალსაზრისით ნაწარმოებში და რა მიდის მოსწავლემდე და აი ეს საკობრივი აღქმის საკითხი არის. მე მინდა აქ მთავარი პრობლემა ჩემო კარგო არის მასწავლებელი. აი ეგ არის მთავარი ჩვენ რეალურად სახელმძღვანელო საშუალებაა მხოლოდ გადაცემა ბატონო არის შინაარსი ნებისმიერი შინაარსები მოსწავლემდე სკოლაში მიდის მასწავლებლის საშუალებით. მასწავლებელი არის რაღაც ცოდნის მატარებელი, თუნდაც ის იყო სახელმძღვანელოზე მინჯაჭული, ის არის მისი გზამკვლევი, ის არის მოსწავლის გზამკვლევის შინაარსში გახლავთ მასწავლებელი, ინტერპრეტატორიც, გადამცემიც და ასე შემდგომ. ძალიან ხშირია შემთხვევები ჩვენ ზოგადად საგანმანათლებლო სისტემაში, როდესაც მასწავლებლები სამწუხაროდ თვითონ სელექტიურად უდგებიან სახელმძღვანელოს შინაარსების ინტერპრეტაციას, რაც ერთი შეხედვით თითქოს ცუდი არ არის, ხო, მასწავლებელმა თავად უნდა განსაზღვროს რა ასწავლოს მოსწავლეებს, ეს კარგია ერთის მხრივ, მაგრამ თუ კი მასწავლებელს არ ყოფნის იმის კომპეტენცია როგორ შეურჩიოს ის აქცენტები და რაზე გაამახვილებინოს ყურადღება მოსწავლეს, აქ გვაქვს უკვე კომპეტენციის პრობლემა. კიდე მეორე კვლევა არსებობს, რომელიც ჩვენს კოლეგებთან ერთად, დილა სახელმწიფო უნივერსიტეტის ჩვენს კოლეგებთან ერთად ბატონ შორნა მალაკელიზისთან, ინიჭი აბრიშვილთან და დავით მალაზოდინიასთან ერთად ჩვენ განახორციელებთ 2014-2017 წლებში აი ამ სახელმძღვანელოების ანალიზის შემდგომ და რომელიც ეხებოდა საერთოდ ინტერკულტურული კომპეტენციების განვითარებას მოზარდებში, სწორედ აი ამ ასაკში მოზარდებში და იმ ფაქტორებს, რომლებიც მოქმედებს მასზე, როგორც სკოლიდან, ისე ოჯახიდან. რო შევკრა, ასე თქვა, ჩემი ნაარევი, ყველაზე მთავარი პრობლემა სინამდვილეში გახლავთ ერთი, როდესაც მოსწავლეები, ჩვენი მოზარდები ამბობენ, რომ და ყველაზე ნეგატიურად აფასებენ სასკოლო გარემოს მზრუნველობის თვალსაზრისით. მოსწავლე ჩვენს მიერ და ჩვენ ჩავატარებთ ეს გამოკითხვა თბილისში, რუსთავში, სამცხე-ჯავახეთში, ანუ სელექტიურად და დიდ ქალაქებში. მოსწავლეთა მხოლოდ მესამედი, მოზარდების მხოლოდ მესამედი თვლის, რომ მათ რო სკოლაში მოსწავლეები ერთმანეთზე ზრუნავენ და რომ სკოლა ეხმარება მათ ამ ზრუნველობაში, ერთმანეთზე ზრუნველობაში და სკოლაში დამეგობრებაში. ეს არის წმინდა ღირებული, ეს არის მაჩვენებელი იმ გარემოსი, რაც სუფევს სკოლაში და როგორ შეიძლება ესე იგი ამ ძალიან ბევრი საინტერესო მიმართულება აქვს დამძახილი და არის გოგონაც ის პირდაპირ პროტესტს აცხადებს მისთვის მიუღებლის მიმართ და თუმცა აი ამ მოთხრობაში ნირავცევად მოგცემ შესაძლებლობას ანუ გარდა იმ ნაწილისა რომელზეც აქცენტი არის აკეთებული მათ შორის თრობისა და ასე შემდეგ გამოყენებული არის ისეთი სიტყვები როგორიც არის ზანგი არაქართული სიტყვები და ასე შემდეგ რაც არაპროფესიონალის გადმოსახედიდან პირდაპირ ვამბობდა ვაღიარებ გულწრფელად უბრალოდ მიჩნდება კითხვა და ეჭვი. როდესაც ნებისმიერი ადამიანი ასეკის მიუხედავად ხშირად ერთსა და იმავე სიტყვას ისმენს, ხშირად ჩნდება შემდეგ ის მის მეტყველებაში და ამას იმეორებს. რამდენად მიგაჩნია თქვენ და რამდენად ხშირად შეხვედრი ხართ თუნდაც იმ კვლევის წარმოებისას ასეთ შემთხვევებს, როდესაც მოსწავლეები გაკვეთილის მოყოლისას და ინტერპრეტირებისას ან თუნდაც წაკითხვისას ისეთ ლექსიკას ითვისებენ, რომელიც არ არის არანაირ სტანდარტში, არ არის მიღებული და დღეს ჩვენ მას ქსენოფობიურად მივიჩნევთ ან
რაღაც სხვა მიმართულებით. აი აქ მივადექით თქვენს თავდაპირველ კითხვას, ანუ ასაკობრივ შესაბამისობას ამასაკის ბავშვებისათვის, ან მე-7 კლასელია, ეს არის ალბათ 12-13 წლის ბავშვი. იქ რა თქმა უნდა მათთან გამოყენებული ლექსიკა თავისთავად ჯობს რომ იყოს კორექტული. თუმცა ეს არ გამორიცხავს ცოტა უფრო მოზრდილ ასაკში მოსწავლეთან ერთად განვიხილოთ ხოლმე ტექსტები, სადაც ლექსიკა შეიძლება გამოყენებული იყოს, ასე რომ ვთქვათ, არაკორექტული და ის იყოს ავთენტური ტექსტი, მაგრამ გააჩნია რას ვიხილავთ ამ ტექსტში, ამაზე ვამახვილებთ ყურადღებას, განვიხილავთ კრიტიკულად, ლექსიკა არის ჩვენთვის მნიშვნელოვანი თუ და მის უკან დგავმი შინაარსი და დამოკიდებულებები, თუ უბრალოდ პირდაპირ ვასწავლით ისე, რომ პირდაპირ უნდა მიიღოს აპლიკაცია. მარტივად გეტყვით, შემოკარგებო, აი ანალოგიურ ეთნოცენტრისთან და ქსენოფობ ისტორიის სახელმძღვანელოებში და ისევე როგორც ქართული ენისა და ლიტერატურის სახელმძღვანელოებში უმეტესობაში, რომელიც გრიფირებული არის, მაგალითად გამოიყენება რელიგიური იდენტობის, ასე ვთქვათ, აღსანიშნავად სიტყვა მაჰმადიანი. უამრავი მაგალითი გვაქვს, აგერ ამ უნაბიჯდები შემიძლია წაგიკითხოთ. უამრავი მაგალითი გვაქვს, რაც ელემენტარულად არის აკადემიურად არასწორი და შეურაც მყოფელი, მაგრამ ეს არის მოტანილი არა რომ რომელიმე წყაროდან, რომ ვიღაცა ასე სახელდებას აკეთებს და მოდით ეს განვიხილოთ მცდარია თუ არა. სინამდვილეში არის ისლამი, მაგრამ ეს მიწოდებული არის როგორც აკადემიური ნარატივი. შეცდომაში, როდესაც შეგვიყავს წიგნში და არა ერთის და სინამდვილეში ეს არის ისეთი თქვენ რაც ახსენეთ, ზანგის სიტყვა ზანგის დატვირთვა იმდენად ნეგატიური არ არის, რამდენადაც მაჰმადიანის, მაგალითად ვამბობ. დიახ. ან როდესაც რეალურად ამ შემთხვევაში მე მხოლოდ ამ მოთხრობიდან მოვიყვანე მაგალითი, რომელზეც ფოკუსი იყო ამ ერთი მოსწავლეზე აკეთებული. იმისეთ სანამ გადავაკითხვა, თუ სწორად გავიგე ბატონ გიორგი, შეიძლება იყოს დაშვებული შესწავლები სახელმძღვანელოში. შეიძლება იყოს არასწორი მოთხრობები, შინაარსი, ნარატივი ამ ყველაფერში, მაგრამ იმისთვის არსებობს კარგი მასწავლებელი და გონიერი, რაც თავარია მასწავლებელი, რომელიც პირობითად არ აყვება მაგალითად ჩვენი საბჭოთა დროინდელ ფილმებს, სადაც მაჰმადიანი კარგად ტირაჟირებდა და ეს ჩარჩენილი არის ახლა არ იქნება გამოყენებული სექსისტური თუ სხვა ტიპის ტერმინოლოგია და მასწავლებელი იქნება ერთგვარად ფილტრი ბავშვს და დანარჩენ სამყაროს შორის მიუხედავად, მაგრამ ამ პრობლემას მაინც რაღაცა უნდა უშველოთ. ჩემი ოჯახის წევრები არ იწყენენ იმედია, მაგრამ მასწავლებლების მიმართ უნდობლობა მშობლებისგან არის ასევე ერთ-ერთი პრობლემა, რომელსაც მაგ უნდობლობაზე გეტყვით რომელი უნდობლობა, რაც მე ვნახე სკოლებში, რაც ხდება, რაც ახლა გიორგიმ წარმოადგინა, მე მგონი მიახლოებულია სიტუაცია ფატალურთან. მეტი რა ვიცი რა უნდა იყოს. თუმცა უნდობლობის ასე ვთქვათ ორი მხარე არის, თქვენ რასაც ბრძანოთ. კი, მშობლების მხრიდან სკოლისადმი ზოგადად და სკოლის განხილვის ხარისადმი უნდობლობა მაღალია, თუმცა ამ ნაწილში ვთქვათ ღირებულებით განათლების ნაწილში ჩვენ უკვე გვაჩვენებს რომ მოდით ესე შევადაროთ მშობლები უფრო მეტად ენდობიან სკოლას და მიაჩნიათ რომ ასე ვთქვათ კულტურული ღირებულების და კულტურული ხო ცოდნის კერა ძირითადად არიან მასწავლებლები და იქ ისინი ამას ამ მშობლები უფრო მეტად ენდობიან სკოლას და მასწავლებლებს ვიდრე მასწავლებლები ოჯახს ერთნაირი ხარისხით აფასებენ მასწავლებლებისა და მშობლების ზეგავლენას ამ თვალსაზრისით მოსწავლეები, რაც ყველაზე გულწრფელი მაჩვენებელია, მაგრამ უნდობლობაც მომდინარეობს ზოგადად საგანმანათლებლო სისტემიდან. დღევანდელი ჩვენი ზოგადად საგანმანათლებლო სკოლა ძალიან უტრირებულად რო შევადაროთ, არის საბჭოთა სკოლა, რომელიც ბასტიონია. მიუკარებელი ბასტიონი რა, პედაგოგიკის კერა, სადაც იციან როგორ აღზარდონ და არ იციან კარგად და სხვა პრობლემაზე გადავაკეთოთ მასწავლებლების კომპეტენციაზე, რაც თქვენ ბრძანეთ რომ კარგი მასწავლებელი უნდა იყოს ფილტრი, კარგი მასწავლებელიც და ცუდი მასწავლებელიც არის ფილტრი ისეთ სისტემაში, საგანმანათლებლო სისტემაში, როგორც ჩვენ გვაქვს სასკოლო განათლების სისტემა, სადაც კოლექტიური განათლება გვაქვს და სადაც ინტერაქცია არის მასწავლებელსა და მოსწავლეს შორის. სახელმძღვანელოს ში დაშვებული შეცდომა
გაცნობიერებული რაღაც მავნებლობა და არ ქვიტკნებავთ ამას თუ რაღაც ისეთ ზეგავლენას ვერ ახდენს მოსწავლეზე როგორადაც აი ეს ტრანსფორმატორი მასწავლებელი რომელიც ამას ან კარგად ან ცუდად აკეთებს სახელმძღვანელოების შინაარსებზე დარდი მაშინ არის უფრო მნიშვნელოვანი ვიდრე მასწავლებლებზე დარდი როდესაც ჩვენ არ აქვს სასკოლო განათლების ის ფორმატი რომ ბავშვები დადიან სკოლაში მასწავლებლები და უბრალოდ მინდობილი გვაქვს რომ აი ხო წიგნები დავარიგეთ ოჯახებში და ნუ ისინი ამას ეცნობიან აი მაშინ მინისტროს პოზიცია უკვე თავარი არის მინისტროს პოზიცია ნაკლებად დამოკიდებული არის ფაქტობრივად მასწავლებლის კომპეტენციაზე ხო მასწავლებელი როგორ მიაწვდის მოსწავლეს აი თავარი არის რომ ეს ნაწარმოები რომ თავდება რომ სრულდება შემდეგ არის კითხვები რითიც უნდა აუხსნა ბავშვს ანუ რა გვეუბნება ამითი ავტორი ხო ამ ნაწარმოებით კითხვა არის ასეთი როგორ აღწერს მიუსაფარი ბიჭი წებოთი მოგრილ კაიფს ჭალებში და რომელიც ცხოველი ელანდება მას როდესაც არის აი ამ გაბრუებული წებოთი ანუ ამ შემთხვევაში ახლა მოსწავლის მხრიდან რო შევხედოთ ჩვენ ეს მე-7 კლასელია ჩვენ ვისაუბრეთ მოსწავლის რამდენად ასაკთან შესაბამისობაში არ არის შესაბამისი თემაზე მუშაობისას როდესაც მე ქალბატონ ნათელასთან მივედი სახელმძღვანელოს ერთ-ერთ ავტორთან კი მან თქვა რომ აქ მთავარი არის რომ ის არის აფხაზეთის თემაზე ეს არის დევნილი ბავშვი რომელიც არის მიუსაფრი დღეს არის ეს ჩვენი რეალობა ნამდვილად თუმცა მან ისიც აღნიშნა რომ იმიტომ არის ეს ნაწარმოები კარგი და ეს აღიარებულია რომ ამ ნაწარმოებზე არის ფილმიც გადაღებული ეს ფილმი ვიცით ჩვენ გაღმა ნაპირი თუმცა გაღმა ნაპირს პირდაპირ აწერია +18 ანუ ეს იმას ნიშნავს რომ არასრულწლოვანისთვის ეს ფილმი არ არის ხო რეკომენდებული. შესაბამისად, თუ ჩვენ მე-7 კლასელს ამ ნაწარმოებს უკითხავთ, პირდაპირ განათლების სამინისტროს როლი მაინტერესებს უკვე, რომელიც ჩვენს კითხვაზე პასუხს ამობს, რომ ალბათ გაიპარა. მცდარი როლია და თავის არიდება არის პასუხისმგებლობისაგან. მართალია ხო თქვენ ვისაც ესაუბრეთ განათლების სამინისტროს სამინისტროში ის ქალბატონი, რომელიც ხა ეროვნული სასწავლო გეგმების სამართლოს ხელმძღვანელობს იმ დროს, როდესაც ამ სახელმძღვანელოების შესაძლებელი კრიტერიუმები დგებოდა, ეს არის 2011 წელი. 2011 წლიდან მოყოლებული გვაქვს ეს სახელმძღვანელოები, ესე იგი დღემდე და რა ვიცი რომ სამარადისოდ. მაშინ არ იყო უშუალოდ ჩართული ამ ამბავში, თუმცა ის ჯგუფი იყო ჩართული და ნუ ის ეროვნული სასწავლო გეგმა მის მიხედვით საგნობრივი პროგრამები და ესე იგი დღეს ჯერ კიდევ მოქმედ ეროვნულ სასწავლო გეგმაში თითოეულ საგნობრივ პროგრამაზე მიბმული რაც ახსენა ქალბატონმა ნათელმა ეგრეთ წოდებული ბირთვი პროგრამა წერია ესე რომელიც განსაზღვრავს კონკრეტულ შინაარსებს კონკრეტულ კლასებში კონკრეტულ საფეხურებზე კონკრეტულ შინაარსებს რა უნდა ისწავლებოდეს და მათ შორის ამ ნაწარმოების ჩამონათვალს ამან უბიძგა და განათლების და მეცნიერების სამინისტრო და ეროვნული სასწავლო გეგმების დეპარტამენტი მათ შორის, როგორც ვთქვათ, ამ ხისტი და ცენტრალიზებული სისტემის ერთი პატარა ნაწილი ნაკლებად ეყრდნობა ხოლმე სამწუხაროდ, აი ასეთი ტიპის მონაცემებს ნაკლებად ეყრდნობა ასეთ მონაცემებს და ძირითადად ექცევა ხოლმე პირდაპირ გეტყვით რეაქციული აქტიური ფსევდოაკადემიური ჯგუფების ზეგავლენის ქვეშ, რომლებიც ასე ვთქვათ, ალყაში აქცენტებენ რეზიუმისთვის მინდა კითხოთ, თქვენ გამოსავალს რაში ხედავთ, რა სტრუქტურაში და სისტემაში ხედავთ ასეთი შეცდომების, ასეთი გაპარვების თავიდან არიდებისათვის? პირველ ეტაპზე რაც შეუძლია განათლების და მეცნიერების სამინისტროს გააკეთოს, ამის თავიდან ასარიდებლად ეს არის სახელმძღვანელოების გრიფირების წესის სასწრაფო შეცვლა ორი ხერხით, მაგრამ ორი ინსტრუმენტით. ერთი მასწავლებელთა საგნობრივი ასოციაციების მოწვევით როგორც შეფასებაში და მეორე არა საუკეთესოების გამოვლენა არამედ ეგრეთ წოდებული პირობითად შავი სიების დადგენა. როდესაც მრავალფეროვნება სახელმძღვანელოების არის დიდი, სკოლას აქვს დიდი არჩევანი, თუმცა სამინისტრო დაუშვათ იღებს უახლოესი 5 წლის განმავლობაში იმ ვალდებულებას დაადგინოს, რომელი არ უნდა იყოს გამოყენებული სკოლაში. ეს არის და ეს. ეგ მოთხრობა კარგი იქნებოდა
მაგ შინაარსით ესწავლებინათ სამოქალაქო განათლების კურსში, როგორც ლიტერატურული ნაწარმოები, სადაც მავნეჩვევებზე და თქვათ ანტინარკოტიკულ პოლიტიკაზეა ლაპარაკი. ხო, მაშინ იქ იმ აქცენტით ეგ პასაჟი იქნებოდა გამართლებული 9-10 კლასელებთან. ისევე როგორც ჩვენ დროს გამზრდელი და განდეგილი თუნდაც ილიას, რომელიც დღემდე კრიტიკის საგანია, ვისწავლეთ 10 კლასში და მაშინაც კი გამზრდელზე ისეთი ამბავი იყო, რომ აი 10 კლასში რატო ვსწავლეთ? ამ დროს 10 კლასში ესეთი. კარგი მასწავლებელი უშველის მაგას, რომელიც ცოტა ყავს. უნდა დაუბრუნდეთ ჩვენ ამ თემებზე საუბარს კიდევ. მე მადლობელი ვარ, რომ დიდი ხნის პაუზის შემდეგ შევხვდი კიდევ ერთხელ ბატონ გიორგი გახელაძეს, ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის მოწვეულ პროფესორს. მადლობა მას სტუდიაში მობრძანებისთვის. თემა, რომელზეც შრომობდა ნინო უნგურაშვილი, აუცილებლად იქნება საქმიანი დილის და დარჩება მუდმივად ერთ-ერთი პრიორიტეტული თემა, ისევე როგორც განათლების თემასთან დაკავშირებით ჩვენ ძალიან აქტიურად ვფიქრობთ ცალკე რუბრიკის ჩამოყალიბებაზე, ამაზე უკვე მეგიკავ თუაშვილით ჩაერთვება. ეხლა გავიდეთ მოკლე რეკლამაზე, ამასობაში გავაცილებთ ბატონ გიორგის და ცოტაც და დაელოდეთ. დიდი პაუზა გამოიყენა, სანამ დაბრუნდა საქმიანი დილაში, ჩემთვის ერთ-ერთი გამორჩეული რესპონდენტი, თინა სტამბოლიშვილი იქნება და ისაუბრებს დაზღვევის გამოწვევებზე 2018 წელს. დაელოდეთ სულ მალე GPI ჰოლდინგის ერთ-ერთ ტოპ მენეჯერს. ქართული ტრადიციული გაგებით 2018 დადგომა არაცალეს და ახალი მოწოდებით ჩვეულ რიტმში პირველივე დღეებიდან ჩაებდნენ საქმიან ფერხულში. ბიზნესის დაზღვევა გასული წლის მძიმე და რიგ შემთხვევაში ტრაგიკული გამოცდილებით 2018-ში მნიშვნელოვანი გამოწვევა ყველასთვის. მიუხედავად იმისა, რომ GPI როგორც ამბობენ, ბიზნესის მიმართვიანობა გასამაგებულია, ეს მიმართულება კომპანიებისათვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი იქნება წელსაც. როგორია გეგმები GPI ჰოლდინგის მარკეტინგის დეპარტამენტის უფროს მასპინძლობთ საქმიან დილაში თინათინ სტამბოლიშვილი უკვე სტუდიაშია. მოგესალმებით. მადლობა სტუმრობისათვის. იცი ყველაზე მნიშვნელოვანი რა თქვი, მიუხედავად იმისა, რომ ახლა თინაც სტუდიაშია ჩვენთან ერთად თან მონატრებული, არის თემა, რომ დაზღვევა და დაზღვევის კულტურის ჩამოყალიბება შეიძლება ცალკეული კომპანიებისთვის, 200-ამდე კომპანიებისთვის არც კი იყოს ბიზნესი და ძალიან კარგია, რომ ეს ბიზნესია, მაგრამ აი კულტურაზე და ამ კულტურის დამკვიდრების ზრუნვაზე მართლა ყველამ უნდა ვიზრუნოთ, იმიტომ რომ ეს არ არის მარტო ეს თემა, რომ 2017-ში გაგვახსენდეს 3-4 ფატალური შემთხვევა, რომელიც ძალიან მძიმედ გვახსოვს. მძიმე გაკვეთილები იყო სწავლისათვის რეალურად. არა მარტო გასული წელი, არამედ ჩვენ შეგვიძლია გავიხსენოთ კიდევ სხვა შემთხვევებიც, თუმცა ჩვენც აი გამოვეხმაურებით თქვენს ნათქვამს 2018 წელი გვინდა გამოვაცხადოთ, ასე ვთქვათ, მცირე და საშუალო მეწარმეების წლად, ვინაიდან მიგვაჩნია, რომ ეს არის აბსოლუტურად მნიშვნელოვანი ჩვენი ეკონომიკისთვის და მნიშვნელოვანი არა მარტო ცალკე აღებული GPI ჰოლდინგისთვის, არამედ ფიქრობ დაზღვევა და ჩვენ სწორედ ესე უყურებთ დაზღვევას, როგორც ეს შემადგენელ ნაწილს ეკონომიკური აქტივობის. ვინაიდან სადაზღვევო სისტემების გარეშე არ არსებობს ეკონომიკური განვითარება და იმ, ასე ვთქვათ, რისკების მენეჯმენტის გარეშე არ არსებობს ეკონომიკური აქტივობა, განსაკუთრებით ამ ზომის კომპანიებისთვის, მცირე და საშუალო მეწარმეებისთვის. მინდა გავიხსენო შარშანდელი წელი, რომელიც იყო ძალიან სწორედ და მნიშვნელოვანი ამ მხრივ. ბავშვთა სამყაროში მომხდარი ხანძარი, შემდეგ ელიავას ხანძარი და არაერთი ესეთ შემთხვევა ლეოგრანდი გავიხსენოთ, რომელიც ასევე ჩვენი დაზღვეულია და ეხლა მიმდინარეობს სწორედ ზარალის აზუსტება, იქ ძალიან დიდ ზარალზე საუბარი. თუმცა ბავშვთა სამყაროს ხანძრის შემდეგ ჩვენ აი ძალიან ნათლად დავინახეთ საჭიროება ბიზნეს რისკების დაზღვევის და ძირითადი ბარიერი, რატომაც ეს დაზღვევა არ არის გავრცელებული საქართველოში, არის არა მისი ასე ვთქვათ ფასი, პირიქით ძალიან ხელმისაწვდომი, არამედ ის, რომ ინფორმაციის ნაკლებობა ამ სეგმენტში და რა თქმა უნდა მენტალობა ზუსტად ესეა. ამიტომ ჩვენ გამოვაცხადეთ ასე ვთქვათ პროგრამა მიმართული მცირე და საშუალო მეწარმეებისადმი და მთავარი შემადგენელი ნაწილი ამ პროგრამის იყო სწორედ დაზღვევის კულტურის ამაღლება და ინფორმაციის მიწოდება ჩვენი მომხმარებლობისათვის.
მასწავლებლებისთვის. ეს იყო მთავარი და აი ჩვენ და საამაყოდ შეიძლება ესე ითქვას, რომ აი ელიავაზე იმ შემთხვევა რომ მოხდა, ისე აღმოჩნდა, რომ სწორედ აი პროგრამის გამო დაახლოებით 60-70% იქ პატარა მეწარმეების იყო დაზღვეული და სარგებლობდა სწორედ ამ დაზღვევით და ეს იმ სამუშაოს ასე ვთქვათ შედეგია, რომელიც ჩვენ გავწიეთ და ამიტომაც არის არა მხოლოდ რაღაც კერძო სექტორისთვის მნიშვნელოვანი, არამედ ეს სოციალური მნიშვნელობაც აქვს დაზღვევის განვითარებას. ჩვენ სწორედ ესე უყურებთ ამ სფეროს და არაერთ ისეთ პროგრამაში ვდებთ ინვესტიციას, რომელიც პირდაპირ არ არის მიმართული ბიზნესის განვითარებაზე, ჩვენი საკუთარი, არამედ მიმართულია დაზღვევის კულტურის განვითარებაზე. გასამაგდა ეს მონაცემი ვახსენეთ GPI-ის მონაცემებზე დაყრდნობით კონკრეტული რიცხვები თუ შეგვიძლია დავასახელოთ 2017-ისათვის რამდენად ეფექტური იყო ჯამში ეს სამუშაოები და რა შედეგამდე მიიყვანენ და 2018-ის გეგმა თუ გაქვთ დასახული რომ გასამაგებული მონაცემი თქვათ უნდა გაოთხმაგდეს, გაათმაგდეს, გაორმაგდეს თუ შენარჩუნებაზე უნდა იმუშაოთ, ანუ თქვენი გეგმა კონკრეტულ რიცხვებში როგორ გამოიყურება? მიმართულება არის მართლაც გაზრდილი, სწორედ იმ კიდევ ერთხელ ამბობ იმ სამუშაოს და იმ ასე ვთქვათ საინფორმაციო კამპანიის გამო, რაც ჩვენ გავწიეთ, თუმცა უნდა მოგახსენოთ, რომ ეს არის ზღვაში წვეთი. იმიტომ რომ დღეს აი რომ შევხედოთ, ვთქვათ, ქონების დაზღვევას, მხოლოდ ის ხალხი აზღვევს, ვისაც ბანკის თხოვს სავალდებულო წესი. რაც შეეხება ბიზნეს რისკების დაზღვევას, აქაც იგივე სიტუაცია და რატომღაც ეს არის მესამე, მეათე ხარისხოვანი ბიზნესებისთვის, მაშინ როდესაც ეს არის ერთ-ერთი საშუალება იმისთვის, რომ საქმიანობა აწარმოო მშვიდად და რამე რომ იყოს იცოდე, რომ აი ეს რისკი, ასე ვთქვათ, გაქვს გადანაწილებული სხვაზე. ეს არის უაღრესად მნიშვნელოვანი, ძალიან ბევრ ქვეყანაში შორის მოქმედებს პროგრამები, სავალდებულო დაზღვევები, ნამდვილად სავალდებულო დაზღვევა ჩვენ არ უნდა შეგვეშინდეს, იმიტომ რომ ძალიან ბევრ ყველაზე ლიბერალური ეკონომიკის ქვეყნებშიც კი არსებობს სავალდებულო დაზღვევის არაერთი სახეობა, განსაკუთრებით ეს შეეხება პასუხისმგებლობის დაზღვევებს, მომეტებული რისკის კომპანიებისთვის და ეს ასე ვთქვათ დაზღვევის სპეციფიკიდან გამომდინარე, განსაკუთრებით ჩვენნაირი კულტურის ქვეყნებში არის აუცილებელი. ასევე ის უნდა აღნიშნოთ 2017 წელს პირველად გასული 10 წლის განმავლობაში გადაზღვევის ღირებულება არის გაძვირებული. ეს იმიტომ, რომ კლიმატური პირობების გამო ბუნებრივი კატასტროფების რაოდენობა იმატა და დაახლოებით 20%-ით არის გაზრდილი სადაზღვევო ანაზღაურება. შარშან მაგალითად დაახლოებით 400 მილიარდი იყო ზარალი, რაც სოფლიომ განიცადა ბუნებრივი კატასტროფების გამო და აქედან დაახლოებით 200 მილიარდი არის ანაზღაურებული კერძო სადაზღვევო სექტორის მიერ. ეს ციფრი უფრო მეტია პროცენტულად განვითარებად ქვეყნებში, ძირითად თანხას ანაზღაურებენ სადაზღვევო კომპანიები, სწორედ იმიტომ, რომ იქ მუშაობს გამართული სადაზღვევო სისტემები და არსებობს ასევე სავალდებულო დაზღვევები და ჩვენ როდესაც ვუყურებთ აი ესეთ მდგომარეობას, როდესაც სტიქიური მოვლენები, ასე ვთქვათ, ძალიან გაზრდილია და სტატისტიკა ამაზე მეტყველებს, რა თქმა უნდა, ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ბიზნეს რისკებისთვის. ეს ვინაიდან არავინ არ იფიქრებდა, რომ გმირთა მოედანზე აი დაღმართზე წყალდიდობით შეიძლება და ვინმე დაზიანებული იყო, მაგრამ ეს მოხდა. ამიტომ ძირითადი ჩემი აზრით საზრუნავი, როდესაც მცირე და საშუალო ბიზნესს აწარმოებ, არის სწორედ ესეთი რისკი, რომელიც შეიძლება ძალიან იშვიათად მოხდეს, მაგრამ თუ მოხდება, შეიძლება იყოს დამანგრეველი, როგორც ეს დღესაც არის ჩაიაროთ გმირთა მოედანზე რამდენიმე ფართი, რამდენიმე ასე ვთქვათ, პატარა ობიექტი დღესაც არის გაჩერებული. სწორედ ამის გამო. ერთი კითხვა მინდა კიდევ დავსვა, მაშინ როდესაც ძალიან ლოგიკური პროცესია, როცა ბაზარზე მოთხოვნა იზრდება და თქვენ ამისთვის მუშაობას ატარებთ, იზრდება უკვე თავად პროდუქტისადმი მოთხოვნილებების ნაწილში მოთხოვნა ამ პროდუქტის მრავალფეროვნებისა. ამ შემთხვევაში რა პასუხი გაქვთ თქვენივე სამუშაოდ ჩატარებულ
განთავსებული სამუშაო საპასუხოდ, როდესაც უკვე მრავალფეროვანი ხდება თავად მომხმარებლების მიერ მოთხოვნები და მათი სურვილები. მომხმარებლის ასე ვთქვათ თვალსაზრისით ბიზნეს რისკების დაზღვევა, აი სიმართლე რომ გითხრათ, მართლა გაკვირვებულები იყვნენ და არიან, იმიტომ ეს შეთავაზება არის იმდენად ხელსაყრელი მათთვის და იმდენად მრავალფეროვან რისკს ფარავს, რომ რა თქმა უნდა კიდევ ერთხელ ვამბობ, კიდევ ერთხელ დავწუნდით, რომ ინფორმაციული ბარიერი არის ძირითადად ის პრობლემა, რის გამოც ასე ვთქვათ დაზღვევის მცირე საშუალო მეწარმე შეიძლება არ იფიქროს რისკების დაზღვევაზე, იმიტომ რომ აი იმ პაკეტში, რომელიც ჩვენ შევიმუშავეთ, ჩვენ ვიცით, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ასე ვთქვათ აღებული ვალდებულება ბანკების ან სხვა საფინანსო ორგანიზაციების მიმართ, ამიტომ ეს დაზღვევა ითვალისწინებს ასევე ბანკის პროცენტის დაფარვას იმ შემთხვევაში თუ რაღაცა მოხდა, აღდგენის პროცესია და კი შეიძლება აღდგენის საფასური გადაუხადოს სადაზღვევო კომპანია, მაგრამ 2-3 თვე არის საწარმო გაჩერებული და მოგებას ვეღარ იგებს, მას შორისაც ფიქსირებული ხარჯი აწვება, ამიტომ საქმიანობის შეფერხების რისკი ქვია, ამის დაზღვევაც კი ხდება ამ ბიზნეს პაკეტი და გვინდა მოკლედ რომ რაც შეიძლება მეწარმეს მივაწვინოთ ხმა და ჩავრთოთ ამ სადაზღვევო სისტემაში და შევთავაზოთ ასე ვთქვათ ეს მომსახურება იმისთვის რომ მათ უფრო თამამად განაგრძონ თავიანთი საქმიანობა და შეძლონ ეს რისკი გადაუნაწილონ სადაზღვევო კომპანიებს და ჩვენ ვაძლევთ საშუალებას რომ შეიძლება ხელსაყრელად გადაუნაწილონ მათთვის ხელსაყრელი პირობებით და ისე რომ მათ უკვე სხვა რაღაცებზე იფიქრონ და ერთმა ბანალურმა შემთხვევამ არ დაანგრიოს მათი ბიზნესი ისე როგორც ჩვენ ეს ვნახეთ არაერთხელ გასული წლების განმავლობაში. იქნება თუ არა ეს ერთადერთი მთავარი გამოწვევა 2018 წელს GPI Holdings-ისთვის. რიგში არის და აბსოლუტურად გეთანხმები. სავალდებულო დაზღვევის თემატიკა რიგ შემთხვევაში უკვე ძალაში შესული საზღვართან მიმართებაში რაც უკვე ხდება. ფაქტია, რომ ინდუსტრიას წელს უკვე ბევრი ხელშესახები ხორციელი გამოწვევა ელის. GPI-ისთვის რა არის კიდევ პრიორიტეტები? ცხადია, მეორე და ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ეს არის რეფორმა, რომელიც აუცილებლად დაწყებულია და უნდა გაგრძელდეს უფრო სწრაფი ტემპით სადაზღვევო სფეროში ინდუსტრიის მთლიანად, ვინაიდან კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს არ არის ერთი ცალკე აღებული ინდუსტრიის განვითარება, ეს არის პირდაპირ მიბმული ჩვენს ეკონომიკურ განვითარებასთან, ჩვენ საინვესტიციო კლიმატის განვითარებასთან, ქვეყანა, სადაც არ არსებობს ავტომფლობელის პასუხისმგებლობის დაზღვევა, აი ნებისმიერ ინვესტორს რომ კითხოთ, ეს არის წარმოუდგენელი, იმიტომ რომ ქვეყანაში ჩამოდის, სადაც სრულიად დაუცველია, ვინმემ რომ დააზიანოს, საერთოდ არანაირი პასუხისმგებლობა არავის არ დგება, თუ მან არ იბრძოლა, ასე ვთქვათ, საკანონმდებლო ან სხვა გზებით. მაგრამ სიტუაცია იცვლება, აქაც შეიცვლება აუცილებლად. აი ვენის სადაზღვევო ჯგუფის პრეზიდენტთან ჰქონდა შეხვედრა, ჩამოსული იყო ჩვენთან და აი შევხედეთ ციფრებს კიდევ ერთხელ, პენეტრაცია რა დონეზეა საქართველოში, მაგალითად ავტომობილების დაზღვევის და ქონების დაზღვევის, ბიზნეს რისკების დაზღვევის, ამკაც უბრალოდ ერთ-ერთი კითხვა გაუჩნდა, უბრალოდ როგორ ცხოვრობთ, როგორ გძინავთ შვიდად, როგორ გძინავს ამ ხალხს შვიდად, იმიტომ რომ აი თქვა იგივე ავტომობილის სიტუაცია რო ავიღოთ აღმოსავლეთ ევროპაში თუნდაც. ერთი შემთხვევა იმხელა დიდია პასუხისმგებლობის მოცულობა, რაც დააწვევა ავტომობილის ასე ვთქვათ ავტომობილს, რომ წარმოუდგენელია დაზღვევის გარეშე, ჩვენთანაც აუცილებლად სიტუაცია შეიცვლება და ეს კანონი შემოვა ძალაში, რომელიც არა მხოლოდ ავტომობილებისთვის იქნება, არამედ პირველ რიგში გამოასწორებს ამ სოციალურ მდგომარეობას და ხელშეუწყობს საინვესტიციო კლიმატის გაუმჯობესებასაც. პასუხისმგებლობაზე როდესაც ვცხოვრობთ, არც ერთი მაგალითად საიქიმო შეცდომების დაზღვევა. ხო? არც ერთი კლინიკა არ შეიძლება მუშაობდეს ცივილიზებულ ქვეყნებში ამ დაზღვევის გარეშე და არც ერთი პროფესიონალი, იქნება ეს ექიმი, არქიტექტორი, ინჟინერი თუ ასე შემდეგ. ახლა წავიდა საუბარი, რამდენიმე სიუჟეტიც ვნახეთ და შეხვედრაზეც მივიღეთ მონაწილეობას, ჩვენ ვართ სოციალური პასუხისმგებლობის კლუბის წევრები და იქ ერთ-ერთი თემა, ასე ვთქვათ, არის სწორედ ამ სტიქიურ მოვლენებთან გამკლავება
და მათთან ბრძოლა რისკ მენეჯმენტი როგორ ვიყოთ მზად ამისთვის და იქაც ერთ-ერთი სასაუბრო თემა იყო სტანდარტები, რომელიც ჩვენ ქვეყანაში არ არსებობს და ეს ერთმანეთზე არის გადაბმული დაზღვევის განვითარება, ასევე სტანდარტების განვითარებას უწყობს ხელს, ვინაიდან არავინ არ მოკიდებს ხელს ისეთ რისკს, რომელიც არანაირ სტანდარტში არ ჯდება. აუცილებლად ისეთი სავალალო შემთხვევები უნდა მოხდარიყო, როგორც მოხდა მოკლედ ქობულეთში სასტუმროს ხანძარი და სხვა შემთხვევები, რომ ჩვენ მეგვეღო სახანძრო სტანდარტები და მშენებლობებისთვის და არსებული შენობებისთვის დაგვევალებინა, რომ აი ესე უნდა იმოქმედოთ. აუცილებლად ალბათ მიწისძვრა უნდა მოხდეს და გასწორდეს ქალაქი მიწასთან, რომ რაღაცა სტანდარტებზე ჩვენ ვიფიქროთ, იმიტომ რომ აქაც სავალალო მდგომარეობა. აი სწორედ ამ გამოწვევებს ხედავთ ჩვენ მომავალ წელს და ვფიქრობთ, რომ სხვა, ასე ვთქვათ, მომიჯნავე სექტორებთან ერთად ჩვენ შევძლებთ აი ამ ძალიან მნიშვნელოვან გამოწვევებთან გამკლავებას. მითხარი ლეოგრანთან დაკავშირებით და დავიშალეთ. მე ვიცი, რომ თითქმის ბოლო ეტაპზე ხართ თქვენ უკვე, თქვენი დაზღვეული იყო არა მხოლოდ ლეოგრანდი, კიდევ აჭარაში კარგად ხართ წარმოდგენილი ისე როგორც თელ საქართველოში არ გიჭირთ. რა ეტაპზეა თინა უკვე, ასე ვთქვათ, ექსპერტიზა, რომელსაც რამდენიმე მხარეა ჩართული და რაც თავარია თქვენ ხართ ჩართული. ცხადია, ჩვენ მაშინ დავიწყეთ ზარალის, ასე ვთქვათ, დარეგულირების პროცესი, ესე ქვია და ჩვენი ექსპერტები არაერთხელ იყვნენ ადგილზე. სავალალო მდგომარეობა, ძალიან დიდია ზარალის მოცულობა, რომელიც ამ სასტუმროს მიადგა, თუმცა ცხადია რისკები არის დაზღვეული, ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის, რომელიც შეიძლება სწრაფად მხოლოდ ჩვენზე არ არის დამოკიდებული, ასევე არის ლეოგრანდის და სხვა მოკეთ ფაქტორებზე დამოკიდებული, რომ რაც შეიძლება სწრაფად დადგინდეს და სწრაფად მიიღოს ანაზღაურება ამ სასტუმრომ, რომ გააგრძელონ ოპერირება. ახლა მეტი დეტალის გამხელისგან თავ შევიკავე, მაგრამ ბევრი ისეთი დეტალია განსაკუთრებით, აი სწორედ ამ რამდენად ვიცით ჩვენ როგორ მოვიქცეთ ხანძრის შემთხვევაში. მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ეს ყველაფერი არსებობდეს, გამომდინარე იქნება ჩვენ საერთოდ არა გვაქვს არანაირი ინფორმაცია, არც სკოლაში არსად არ გვაძლევენ ამის შესახებ ინფორმაცია, შეიძლება აღმოჩნდეს ფატალური ჩვენთვის და გამოიწვიოს ის, რაც გამოიწვია სწორედ აი აქ. ამ кейსის დახურვა მე მგონი კარგი მაგალითი იქნება, თუ გვექნება რა თქმა უნდა შესაძლებლობა და ამისი უფლება თუ ექნება სადაზღვევო კომპანიას, ამ შემთხვევაში GPS, რომ დეტალურად განვიხილოთ ყველა ის ეტაპი, რაც დაზღვევის შემთხვევაში ამ სასტუმროსათვის ასეთი უბედური შემთხვევაში და რომელსაც პრინციპში აქვს ზარალი, რომელიც არ ნაზღაურდება, მაინც кейსურად რა შეიძლება რომ იყოს დაზღვეული და რამდენად შეიძლება რომ გადავაზღვიოთ ის დანაკარგებით მოგაწვდით ამ ინფორმაციას აუცილებლად. თინა სტამბოლიშვილი, GPI ჰოლდინგის მარკეტინგის დეპარტამენტის ხელმძღვანელი, მადლობა მას სტუმრობისთვის საქმიან დილაში. ჩვენ გავთ ახლა მოკლე რეკლამაზე და სულ მალე ანას უკვე ბეკაბაციკაძე და მარიამ ადამია შემოვერთებიან და ერთად ეს უმშვენიერესი ტრიო შალვა ალავერტაშვილს უმასპინძლებენ. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი.
ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. განახლებული შემადგენლობით ვაგრძელებთ საქმიან დილას და სხვათა შორის სიახლეები ამ ნაწილში გეუდებათ ხოლმე, განსაკუთრებით ბექაბაციკადის აქტიურობა უბრუნდება მშობლიურ კერას, როგორც გიორგი ამბობს. მარიამ ადამიანთან ერთად უკვე შალვა ალავერდაშვილს სასტუმროების და რესტორნების ასოციაციის ხელმძღვანელს მასპინძლობთ. გადაცემის ამ ნაწილში ჩეკინ ჯორჯია 2018-ზე ვისაუბრებთ, თუმცა თემას უფრო ვცლად, რატომ შევარჩიეთ დღეს ამ საკითხზე შალვასთან საუბარი. მარიამ შალვასთან გადავალთ. თავარი მიზანი იყო მოგვეკითხა თუ რა ვითარება იყო ამ პროექტთან დაკავშირებით, იყო თუ არა რაიმე სახის სამოქმედო გეგმა შემუშავებული და ცხადია გვინდა გაგვეკეთებინა სიუჟეტი, როგორც ყოველთვის ტურიზმის რუბრიკის წინ. თუმცა სიუჟეტის გაკეთება შეუძლებელი აღმოჩნდა, რადგან ამ თემაზე არ საუბრობს არც ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია, არც Black Sea Arena და არც რომელიმე პროექტში ჩართული ფესტივალის წარმომადგენელი. ყოველ შემთხვევაში კი, ვისაც ჩვენ დაუკავშირდით, შედეგად სიუჟეტი ვერ გაკეთდა, სინქრონები და კომენტარები ამ ადამიანების არ გვაქვს და მიზეზი არის ის, რომ უბრალოდ ამ დროისთვის არანაირი სამოქმედო გეგმა არ არსებობს და შესაბამისად სალაპარაკოც არ არის. ამიტომაც პირველი კითხვით ბატონ შალვა მინდა მოგმართოთ თქვენ, რამდენად ნორმალურია ეს მდგომარეობა, რომ თვის უკვე ზამთრის ბოლო თვე არის და ამ დრომდე არ არსებობს არანაირი გეგმა თუ რა გაკეთდება ჩეკინ ჯორჯიას პროექტის ფარგლებში. სიტყვა თქვენი სიტყვა ხარ ნორმალური ნამდვილად არ არის თემა ჩეკინ ჯორჯია თუ უნდა გქონდეს და როგორც ვიცი უნდა გქონდეს წელს უნდა იყოს პროექტი ისევ განხორციელდეს ეს პროექტი უნდა მოიცადოს იმ პერიოდებს და უნდა იყოს დაგეგმილი საკმაოდ ადრე იმ პერიოდებისთვის, როდესაც არის უკვე ჩავარდნა ბაზარზე. რაც ესე ვთქვათ, დაეხმარება ბაზრის მოთამაშეებს, იგივე სასტუმროებს და რესტორნებს, რომ ის არასეზონის პერიოდი, მაგალითად თბილისისთვის, რაც გახლავთ 10 იანვრიდან 15 მარტამდე, რამენერად ამოივსოს და ბიზნესი უფრო მეტად განვითარდეს, უფრო მეტი შემოსავალი მოიტანოს ბიზნესმა. იმ პერიოდში, როცა დღეს უკვე 6 თებერვალია და ჯერ ეხლა კიდე უნდა განხილვის თემაზე გადავიდეთ და როდესაც რაღაც დამტკიცდება და მაგალითისთვის ვიძახი აგვისტოში რაღაც ივენთი დაიგეგმება ჩვენი აზრით ბიზნესის აზრით არც ისე ეფექტური იქნება ბიზნესისთვის, როგორც იქნებოდა მაგალითად რაღაც რო დაგვეგეგმა თებერვალში, ან დაგვეგეგმა იგივე ნოემბერში. ჩვენ ამაზე ვისაუბრეთ საქმის კურსში, როდესაც იყავის სტუმრად, რომ ანუ რეალურად არის ორი პერიოდი, თბილისისთვის, რეგიონებისთვის, როცა არის ჩავარდნა და აქ შეიძლება რომ დავტვირთოთ ღონისძიებები, დავუგდოთ ერთი წლით ადრე, ანუ რა გახდა, აი თქო, იგივე ჩეკინ ჯორჯიას შემთხვევაში ამ პროექტის დაგეგმა წინასწარ. ანუ როგორი გეგმება ფესტივალები, როგორი გეგმება რა გახდა ხო ან ფესტივალები როგორი გიგმება ეს გამოსვლები მოდის წამოვა გამალობაში რა რეკომენდაციებიც გასცა კერძო სექტორმა ამ მიმართულებით და რა შეცდომებიც დაუშვა პროექტის წარმომადგენლებმა წელსაც იგივე გვაქვს სახეზე და შეიძლება ითქვას რომ წელსაც რომ ზაფხულში ჩატარდება ეს პროექტი ისევ გვექნება ინფრასტრუქტურის არარსებობის თუ პროდუქტების არასაკმარისობის არა მაგალითი შემიძლია ეს ცნობილი მაგალითია როცა Manor 5 კონცერტი ჩატარდა ბათუმში ამ დროს პარალელურად მიდიოდა 5000 კაციანი კონფერენცია ბათუმში. ეს საკმაოდ დიდი კონფერენცია, რომელიც ერთი წლით ადრე იყო დაგეგმილი. ამას მე შემთხვევით ვიღაცამ, ესე ვთქვათ, გადაწყვიტა იმ Manor 5-ის გეგმები დაემთხვა და დაემთხვა Manor 5-ის კონცერტიც ბათუმში, როცა ერთდროულად 5000 სტუმარი ისედაც ყავს და ამას გარდა კიდე ამ ხელა კონცერტი ემთხვევა ფიზიკურად ქალაქმა ვერ დაიტია სტუმრები და ვერ მოემსახურა სტუმრებს და ამას დაერქვა რომ ქალაქი არ არის მზად ეს აბსოლუტურად არასწორია ქალაქი საკმაოდ ბათუმი მით უმეტეს საკმაოდ მზად არის ყველაფრის მისაღებად უბრალოდ სწორი პერიოდები უნდა დაიგეგმოს და სწორი მიმართულებები და სწორი დრო უნდა დაიგეგმოს ანუ ეს თემა ამის დაგეგმა აუცილებლად უნდა მოხდეს აი მაგალითად თბილისში ივნისის ბოლოს არის საკმაოდ დიდი ღონისძიება დაგეგმილი სადაც 20000 ადამიანამდე იღებს მონაწილეობას ეს კერძო სექტორმა სასტუმროებმა ყველა მიცის ეს აუცილებელი ეს ინფორმაცია მივიდეს ამ ჩეკინ ჯორჯიას დამგეგმა ადამიანებთან რომლებიც კონკრეტულ დღეებს აარჩევენ და კონკრეტულ დღეების მიხედვით იქნება შეთანხმებები შემდგეს გადადგმული იმიტომ რომ მე ისევ ის პრობლემები გვექნება ინფრასტრუქტურა ვერ მოემსახურა რეალურად ახლა ინფრასტრუქტურა რო გითხრათ რომ კარგი გვაქვს არ გვაქვს მაგრამ
ისეთი ცუდიც არ გვაქვს. ისეთ გამოჩნდა თქვა იგივე R5-ის კონცეფცია. სწორად მე მართვის შემთხვევაში შესაძლებელი უკეთესი შედეგების მიღება. გასაგებია მარიამ რა მიზეზებით ახსენა ჩეკინ ჯორჯიასთან დაკავშირებით რომ არ გვაქვს ჩვენ გეგმის შესახებ ინფორმაცია, მაგრამ თქვენგან მაინტერესებს, მაინც უნდა დავაზუსტო, გქონდათ თუ არა მსვლელობა კომუნიკაციის ამ მოლოდინის რეჟიმში, მათგან იყო თუ არა რაიმე სახის ინფორმაცია და როდისთვის ელოდებით კონკრეტულ პროექტს თქვენ? სავარაუდოდ შემდეგ კვირაში კიდე ერთი კონსულტაცია გაიმართება. და იმედი გვაქვს დავიძვრე ამ თვის ბოლომდე დაიძვრება ეს თემა და რაღაცა მივიღოთ. ეს მდგომარეობით თქვენ არ დაიგეგმა თებერვლიდან 10 მარტამდე და სავარაუდოდ იგეგმება ისევ ზაფხულის პერიოდში. ამ დროისთვის თქვენი რეკომენდაცია რა იქნება და რა რჩევებს მისცემდით დაგეგმვის პროცესში? ამ დროისთვის ხლა ეს პერიოდი გავიდა, წერანს გითხარით, ჩვენ ძირითადად ბიზნესი ამ დროსაც მოვყევით, როგორ არის გაწერილი. ამ დროისთვის უბრალოდ შემდეგი წლის თებერვალს ველოდებით, იგივე ჩინელი ტურისტებთან დაკავშირებით გუშინაც ჰქონდა ერთ-ერთი დიდი ტუროპერატორთან მოლაპარაკება და ადამიანს რო ვუთხარ რომ თებერვალი არ არის მეთქი დატვირთული ადამიანი რადგა და გადამოიხვია მეთქი რა ხდება და თურმე ჩინეთში ახალი წელი არის 10-დან 25 თებერვალამდე ადამიანი თუ რამე არსებობს რამე ოთახი თუ არსებობს თბილისში სარიელი გვაწყობს წავიღებთ ანუ ეს იქნება იდეალური დრო იმისთვის რომ კიდე ერთი თვე თბილისში ამოივსო ის ჩავარდნა ამოივსო ანუ მიზნობრივად თქვა თებერვალი წავიღებ ჩინურ ბაზარზე ესე თქვა წამოიყვანთ იქიდან თუ შემდეგი წლის თებერვალი უკვე ვიცით ესე თქვა დიდი მოლოდინით რომ დაიტვირთება შესაბამისად დაგვრჩება 10 იანვრიდან 10 თებერვალამდე პერიოდი დღეს ეხლა რომ დავიწყოთ მუშაობა შემდეგი წლის ამ პერიოდისთვის იქნება ძალიან კარგი იმიტომ როგორც ყველამის ნებისმიერი დიდი კონცერტის და ასე შემდეგ შემსრულებლისთვის წინა ერთი წლით ადრე დაგეგმა ჩვეულებრივი ამბავია და მათ გრაფიკსაც უნდა მოვერგოთ და უნდა შევეცადოთ რომ ამ პერიოდს დავემთხიოს და რაღაცა ესე დაიგეგმოს ახლა ბიზნესისთვის ერთი წლით გასაგებია რომ გეგმო შეიძლება ცოტა მეტიც ეს დაგეგმოს ბიზნესმა მაგრამ ცოტა პროგრამაზე საუბრობთ როგორც არის მაგათი ჩეკინ ჯორჯია ცოტა რაღაც ფუფუნებას ერთი წლით ადრე დაგეგმო მაგრამ აი ხო ამ გადმოსახედიდან ძალიან დიდი ფუფუნება იმიტომ რომ არ გეგმება ხო რეალურად მაგრამ რა დრო ჭირდება მაინც ოპტიმალური ბიზნესი რომ თქვენ ემზადოს ჩვენი აზრით მინიმუმ დაგეგმარება რაც ევროპის ქვეყნებში მიღებული არის 3 წლით ადრე ამერიკის ქვეყნებში არ მიღებული ამერიკაში შეერთებულ შტატებში არის 5 წლით ადრე ხდება ნებისმიერი ივენთის ასე ვთქვათ დიდი რაღაც დაგეგმარება იმიტომ რომ ყველა მის გაწერილად შემდეგი მინიმუმ 2 წელი რასაკეთებს და ჩვენთან ერთი წლით ადრე მაინც რომ დაიგეგმოს პირიქით ეს იმ დროსაც აღნიშნე ჩვენც ვეხმარებით სახელმწიფოს იმაში რომ გავაკეთოთ იგივე პიარი ჩვენი საშუალებებით ჩვენ სასტუმროების ქსელის საშუალებით ან ბევრი სასტუმრო განათავსებს ამ იმედს და ბევრი უფრო მეტი ადამიანი გაიგებს და ერთი წელი როცა რაღაც სატრიალებ ის თვალში გაქვს და ძალიან ბევრი კლიენტს მოვიზიდავთ ამით ჩვენც შესაბამისად ყველასთვის კარგი იქნება აბსოლუტურად ანუ დაგეგმარება ერთი წლით ადრე ის რომ დღესაც არ ვიცი დღესაც რო არ ვიცით რომ მაგალითად თბილისობაზე რა მოხდება ან თბილისობა როდის იქნება ჩვენთვის არის უკვე ცუდი ეს ხო თბილისობა რა გუშლის ხელს რომ თბილისობა დავგეგმოთ რა პასუხი აქვს ამ კითხვაზე რეალურად მაგამდე არ მივსულვართ თემა ანუ ჯერ შორია თბილისობა ეს არის პასუხი არა ეგ არ გვიკითხია უბრალოდ თემა არის შარშან თბილისობა 1 ოქტომბერს გადაწყდა რომ 7 ოქტომბერს იქნებოდა ანუ ერთი კვირით ადრე და იმედი გვაქვს ახლა იმედი გვაქვს რომ წელს მაინც ვიღაც 3 თვით ადრე მაინც დაგეგმავს და იმ სცენარს მაინც ვიტყვის რა მოხდება თბილისობაზე რომ ჩვენ მერე ის გავაპირებთ. ჩვენ მოვიკითხავთ მერია 2017 წლის ჩეკინ ჯორჯიასაც რამდენიმე თვეში დაიგეგმა და უმრავლესობა იყო ქართული შემსრულებელი და სულ რაღაც ციტებს იყო ჩამოსათვლელი უცხოელი შემსრულებელი. ეს პროექტი რამდენად იყო წარმატებული? თვითონ ჩეკინ ჯორჯიას პროექტი ყველა შემთხვევაში კარგია და ქვეყნის პიარისთვის და რეგიონის პიარისთვის სადაც არ უნდა დაიგეგმოს იგივე ქართული შემსრულებლებითაც რო იყოს მოცული, მაინც კარგია. ანუ აი ამაში ორი აზრი არ არის. ჩეკინ ჯორჯია უნდა იყოს და სახელმწიფომ ამაში ფული უნდა დახარჯოს. მაგაში ორი აზრი არის, უბრალოდ
ჩვენ გვინდა რომ უფრო ეფექტური იყოს და უფრო შემოსავლიანი იყოს ის რაშიც სახელმწიფო ფულს ხარჯავს, თორე ის რომ ჩეკინ ჯორჯია უნდა იყოს, ამაში არავინ არ დაობს და ის უნდა იყოს და იგივე ქართულ შემსრულებლებს და ქართულ მომღერლებს თუ მოცეკვავებს და ასე შემდეგ უნდა ქონდეთ შანსი რომ ამ პროექტში მიიღონ მონაწილეობა და ეს იგივე შოუ ბიზნესისთვისაც კარგია, კიდევ შემოსავალი იქნება მათთვისაც, უბრალოდ ეს ცოტა ადრე უნდა დაიგოს. ახალ წელს მივიღეთ ეს ტენდერი, რომ ადრე დაგეგმაზე, განათლებებზე გვახსოვს, რომ პირდაპირ შესწავლით ასე ვთქვათ დაჩქარებული. ხა გემონების ამბავი განათებული როგორი იყო, ზოგს მოეწონა, ზოგს არა, მაგრამ რაც შეეხება ჩინურს, მეც მომეწონა კი ბატონო. რაც შეეხება ჩინელი ტურისტების მიმართულებას, დაიწყო თუ არა უკვე ქართულმა კომპანიებმა აქტიურად მუშაობა ჩინის სპეციფიკაზე. გუშინაც იყვნენ თვითონ ჩვენ დავიწყეთ მეთქი რამე მოგატყუებთ თვითონ ჩინელი ტუროპერატორები ჩამოდიან. ეს ჩინელი ტუროპერატორები არიან ჩინეთის მთავრობის წარმომადგენლები, როგორც ესეთი, მოგითხრათ რომ ახლა კერძო სტრუქტურა და კერძო ტუროპერატორი ამას იღებს თავის ხელში, ეგეთი თითქმის არ არის. ეს სახელმწიფოზე მიმული ჩინური ტურისტული კომპანიები, რომლებიც ეხლავე გეგმავენ ყველაფერს და საკმაოდ კარგად იგეგმება და ის თემა მაგალითად რომ გადახდასთან დაკავშირებით რა იქნება და როგორ იქნება ჩვენ როცა გავაცანით ჩვენი ბაზრის სპეციფიკა როგორ მუშაობს ბაზარი და შემდეგ არანაირი პრობლემა არ ქონიათ კერძო სექტორთან კონსულტაციის შემდეგ ჩინელებს რომ მაგალითად მთელი ჯავშნების რაღაცა წინასწარ 100%-იანი დაფარვა მოხდეს 2 თვით ადრე ვიდრე სტუმრები ჩამოვა. რაც ჩვენი ბიზნესთვის არის ძალიან კარგი. ანუ ის რისკი რომ ვიღაც ჩინელი ჩამოვიდა და მე ჩინეთიდან ჩარიცხოს უნდა ველოდო საერთოდ არ იქნება დაზღვეული, როდესაც 100% თანხის ჩარიცხვა ხდება წინასწარ. ეს არის იდეალური მდგომარეობა და მე ძალიან იმედით ვუყურებ, რომ ის პატარ-პატარა ესე ვთქვათ არასეზონები ჩინელი ტურისტებით ამოივსება და ნამდვილად ძალიან დაგეგმილი ხალხია, ეხლა ვეგეგმავენ ყველაფერს და ეხლავე ითვლიან ისე ვთქვათ ბრენდული სასტუმროების არსებობა ქვეყანაში, ანუ ყველა სეგმენტის სტუმრებს უყურებენ, მაგალითად ლაპარაკია 260 კაციან თვითმფრინავებზე, სადაც რაღაცა სეგმენტის რაღაც 30 ადგილია, რაღაც სეგმენტის 60 ადგილია, რაღაც სეგმენტის 100 ადგილია და ასე შემდეგ. ანუ თვითონ ერთ თვითმფრინავშივე ჯგუფებს თვითონ ეყოფა სეგმენტებად. ძირითადი მიმართულება იქაც ესე ვთქვათ პროფკავშირებიც დაფინანსებითაც ხდება, ანუ და პროფკავშირები თვითონ ანაწილებენ, ანუ უფრო მაღალი თანამდებობის ადამიანებს უფრო მაღალ 2019 ჩინეთის საქართველოს ნაწილში ტურიზმის მიმართულებითაც საინტერესოდ შეგიძლიათ დაგვიანოსოთ, ანუ ამ ყოველფერს იმედი გვაქვს ჩვენ. იმის 10% რომ შესრულდეს, რასაც ჩინელები გვპირდებიან ძალიან კარგი იქნება. ბატონო, ჩვენ ამ თემაზე საკმაოდ ვრცლად ვისაუბრეთ სტუმრებთან ერთად და მთავარ პრობლემად, რასაც ასახელებენ კერძო სექტორის წარმომადგენლების ნაწილი, არის ენობრივი ბარიერი და ის რომ ქვეყანა არ არის მზად ამ ოდენობის ტურისტების მიზაღებად. ამ მიმართულებით რა შეგიძლიათ? არავინ არ გეთახმებით იმ დღესაც ვთქვი და ეხლაც ვიძახი, ადამიანები დღესაც მოდიან და წინასწარ ვითახდებიან ოთახების დაჯოშნაზე. როცა ვეუბნებთ რომ ოთახები არ გვაქვს, არ გვაქვს. როცა ვეუბნებთ რომ გვაქვს, აგერ კი ბატონო, ყიდულობთ. ეს არის ძალიან მარტივი, ძალიან ბიზნესის ენაზე გასაგები. მე თუ ოთახები არ მაქვს, ის ადამიანი არ ჩამოდის. მე თუ ოთახები მაქვს და ამ ადამიანს ვყიდი, რა თქმა უნდა ჩამოვა. ჩინურ თქვათ ენის ბარიერს არ შეეხება, ჩინურ ენოვანი პირები არ ყავს ალბათ. ჯერჯერობით ეს პრობლემა იქნება, ეხლა რო გითხრათ, რამდენი ადამიანია საქართველოს ჩინური წონდნენ, ნუ შეიძლება 20-ზე მეტი არც იყოს, მაგრამ ну, რაღაც ვიზავთ. შეიძლება არ ვიცი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში 30-40 ადამიანი ჩინელიდან ერთს მაინც ეცოდება ინგლისური, მედი გვაქვს რაღაცა. როგორც ისინი მსოფლიოს სხვა ქვეყნებში მოგზაურობენ. დიდი მადლობა 2018 საინტერესო 2018-ს გისურვებთ და დარწმუნებული ვარ, სიახლეებით ამ წელში კიდევ ძალიან ბევრჯერ შეძლებთ საქმიანობის მაყურებლისათვის. შალვა ალავერდაშვილთან ერთად ბევრი საინტერესო ამბის გაზიარება სასტუმროების და რესტორნების ასოციაციის ხელმძღვანელს მასპინძლობდით გადაცემის ამ ნაწილში. ეხლა ვნახოთ საქმის კურსის ანონსს და შემდეგ ბეკა უფრო დეტალურად გვეტყვის დღეს რა შემოგთავაზებენ ის და დავით ჟავაღონიანი ზუსტად 3-ზე. ფინანსური ტვირთი ბიუჯეტს და ბიზნესს. რატომ რჩება უალკოჰოლო სასმელების მარკირება 3 წლის შემდეგ ისევ პრობლემად? კერძო სექტორის შენიშვნები და მარკირების ოპერატორის კომპანია სიკპას პასუხები მხოლოდ საქმის კურსში.
ელექტროენერგეტიკისა და ბუნებრივი გაზის შესახებ ახალი კანონპროექტის დეტალები. საქმის კურსის სტუდიაში სემეკის თავმჯდომარე ირინა მილორავა ექსკლუზიურად მოგიყვებათ. რა ფუნქციები ექნება მარეგულირებელ კომისიას მესამე ენერგეტიკული პაკეტის მოთხოვნების შესაბამისად. დაელოდეთ მთავარ ეკონომიკურ და ბიზნეს სიახლეებს საქმის კურსისგან TV Pirveli-ზე. აუცილებლად მოდელოდოთ საქმის კურს ზუსტად 3-ზე ბექაპაციკატესთან და დავით ჯავახუნიასთან ერთად საინტერესო სტუმრები გეუდებიან თემები, რომელსაც ისინი გაშლიან საღამოსთვის უკვე ზუსტად 22 საათსა და 45 წუთზე შეჯამდება დღის მთავარი ეკონომიკური და ბიზნეს სიახლეებით. უკვე მხოლოდ ბექა იქნება წარმოდგენილი, დილა საღამოშუა დღეულდებით მას და საინტერესო ამბებს მისგან. წინ კი ქალების ნარატივი გეუდებათ, BMG განაგრძობს TV Pirveli-ზე საინტერესო ამბების თქვენთვის გაზიარებას. გვანცალაღითესთან ერთად საინტერესო სტუმრებს და თემებს მოვუყვრით თავს. დროებით მე ხვალამდე გემშვიდობებით დილით 8-ზე შევხვდებით ერთმანეთს. დროებით.